მაგითო ვიძახი, შენ თუ გინდა ამ დარგში იყო წარმატებული, ორი რამე უნდა გესმოდეს. უნდა გესმოდეს, რომ უნდა გაწიდო. შენ თუ ეხლა დისკოტეკაზე მიდიხარ და გეზარება ზედმეტი 1 საათი წაიკითხო და ვიღაცასთან, რავი, ჩემნაირ სტუმარს თუ რას მეძახ სტუმარს, ხო? იმას ეკითხები YouTube-ზე, ერთი კითხე რა უნდა უკნაო. ბიჭო, რავი, მე რა უნდა გქნა, შენ უნდა ქნა. მე რაც საკეთებელი მე ვქენი უკვე. აღარ ციგნები და იხარე თავში. ციგნი წადი და რავი, ეხლა იმის საშუალება რომ მქონდეს ჩავირტყა და ვისწავლო. მაგას ვამბობ ზუსტად რა, ანუ მე და მაგა ხო შეიძლება რომ რაღაც გამოიწვიოს თქვა ხელოვნურად რიცხვების გაზრდა პირობითად რომ ვიღაცამ თავისოთ აი ცუდ ლიდერზე ვისაუბროთ. მაიმუნობებს ვეძახით მაგას, ხო, ხდება ხოლმე, კი. თუმცა მოყვები რა არ არის დასამალი. ძირითადად ვეკითხებოდი ხოლმე სხვა ადამიანებს, ვისაც არ ვიცნობდი ახლოს, მე მაინტერესებდა გამეგო ენთუზიასტი ტიპები იყვნენ თუ არა. აქედან გამომდინარე ვეკითხებოდი ხოლმე რაღაცა ძალიან low level კითხვას. აი .NET-ში მაგალითად რაც მახსოვდა, ახლა მე 2018 მე .NET-ზე არ მწერია. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის DevTherapy-ის 30-ე ეპიზოდი. რაც ძალიან საინტერესო ციფრს მივახციეთ და ძალიან კაი achievement-ია, რომ თითქოს გუშინ დავიწყეთ ამ ყოველთვის კეთება, მაგრამ აი აგერ უკვე დღეს უკვე 30-ე ეპიზოდს წერთ და ძალიან გვიხარია. მაგრამ ასევე სიხარულთან ერთად მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ და გთხოვოთ, რომ ვიდეოს რო დავდებთ ხოლმე, თქვენი ერთადერთი მადლობა და რა ყველაფერი და ფიდბექი ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და დაგოლაიქეთ ხოლმე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ლაიქი გქონდება, მით უფრო მეტი ადამიანი შეძლებს ამ ვიდეოს ნახვას. ეხლა შეგახსენებთ ისევ და ისევ, რომ ჩვენი სპონსორი არის Texi, კომპანია Texi და ასევე SRIS კომპანი და რომ არა ეს კომპანიები ჩვენ დღეს ვერ შევძლებდით აქ მოსვლას და ამ ეპიზოდის ჩაწერას, ამიტომაც უღრმესი მადლობა მათ ორივეს. მათ შესახებ ორივეს შესახებ description-ში ყველანაირი დეტალი იქნება აღწერილი. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გლობალური პარტნიორი არის JetBrains-ი და ვაკეთებთ ყოველთვიურ giveaways, სადაც ერთადერთი წესი არის ის, რომ Instagram-ზე უნდა გყავდეთ გამოწერილი და YouTube-ზე და მეტი არაფერი და ყოველთვის ბოლოს ჩვენ რენდომით ამოვარჩევთ ერთ ადამიანს და მას გადავცემთ JetBrains-ის 1 წლიან ლიცენზიას. და ასევე ძალიან 30-ე ეპიზოდი, ასევე ნოემბრის ბოლო ეპიზოდია ეს და ამ გადაცემის ბოლოს გამოვაცხადებთ ამ თვის გამარჯვებულს, რომელიც ნოემბერში გაიმარჯვა და მე დემონსტრაციულად უკვე გადავცემთ ლიცენზიას, 1 წლიან ლიცენზიას JetBrains-ის. ახლა უკვე გადავიდეთ სტუმარზე, მეგობრებო, ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის იური სემენხენი, deputy CIO TBC ბანკის და დღეს ძირითადად გვექნება ყველაფერზე, რაც აი ძირითადად ეპიზოდებში არ ვსაუბრობ ხოლმე და ზოგადად თემებია ხოლმე, ყველაფერს ჩავშლით დღეს. იური, როგორ ახლა? გამარჯობათ, კარგად, გადასარევად შეიძლება. ჩვენც კარგად. პირველ რიგში მადლობა, რომ გამოყავდით და გვესტუმრე. და სტანდარტულად დავიწყოთ, ძირითადად ვიწყებთ ხოლმე ზოგადად როგორ მოხვდი ამ სფეროში, როგორ დაიწყე, early days როგორი იყო და მე როგორ გავაგზავნე და ჩავშალოთ კითხვები. ცოტა შორს უნდა წავიდეთ ალბათ, ხო? 80. ჩვენ მოგწონს ეგ შორს დასვლა და ჩვენ მაყურებელს. ალბათ ტექი ძალიან უცნაური, ეხლა დღეს ტექს ვეძახით, ადრე ცოტა ტექი კიდე ცოტა სხვანაირი იყო. ზოგადად თავიდანვე მიზიდავდა ეს რაღაცები რა, როგორ მუშაობს რაღაცა და ასე შემდეგ და პირველი მოღვაწეობა ალბათ დავიწყე, როდის 16 წლის ვიყავი თუ რაღაცა, მაშინ ალბათ გახსოვთ ინტერნეტ კაფეების თემები რო იყო, რაღაც Counter Strike-ის პერიოდი და მაშინ რაღაცნაირად მოხვდი ინტერნეტ კაფეებში სისადმინებს ეძახდნენ მაშინ თუ გახსოვთ სერვერი უნდა აგეწყო მოკლედ ამ Counter Strike-ის რო ერთმანეთში ვიღაც ლანი ხო და რაც დიდი გამოწვევა იყო პინგს ეძახდნენ ეს მოთამაშეები და მაღალი პინგი მაქვს და ეგ იყო ყველაზე ალბათ საინტერესო რაც თავიდან გამოწვევასავით იყო როგორ მოვაგვაროთ ეგ პინგი. შინაარსობრივად ეხლა არც ცოდნა არ იყო მაშინ ისეთი ღრმა ინჟინრული, მაგრამ ხვდებოდით რომ რაღაცა დაყოვნებაში და დისტანციის პრობლემა არის რა, თბილისი რუსთავს რო რაღაცნაირად ეთამაშება, ან მაშინ ეს დაილაპების თემა იყო, ეგ ყველაზე კაი ვარიანტი იყო, ხო ეს მე ნელ-ნელა რაღაცა განვითარდა და
მაშინ გადავწყვიტე რომ ეს მიმართულება მაგრად მიზიდავს რა ქსელები სერვერები და ასე შემდეგ და Linux-ი იყო ერთ-ერთი გამოწვევა კი არა წამალი იმისა როგორ შეამცირო ეს პინგი რა იმიტომ რომ Linux ზოგადად რესურსულად ძალიან ცოტა სჭირდებოდა მაშინ ეს რკი სერვერები კი არ იყო რაღაც კომპები სახლის კომპიუტერი რომელიც აცოდნავ გადაკეთებული იყო და Windows რო უშვებდი Windows-ი მეც რესურსი იყენებდა Linux რო უშვებდი ცოტა რესურსი იყენებდა და მე ნელ-ნელა ეს ავტომატიზაციის თემებიც მაშინ ეს დღეს არის AI და ავტომატიზაცია მაგრამ მაშინ სიზარმაციდან იყო რა გამოწვეული რა იმიტომ რომ ერთ ინტერნეტ კაფეში დაიწვევოდა ეგ სერვერი უნდა გაგიკეთებინა მე რაღაც პაკეტებს კრაუდი უკვე ამზადებდი რაღაცებს რომ ისულიყავი იქ სკრიპტი გაგიშვა და ყველაფერი დადგებოდა და ესა ნელ-ნელა დავიწყეთ მაგ მიმართულებით მოღვაწეობა ალბათ პროფესიული განვითარებას რასაც ქვია ძალიან მინდოდა კომპანიაში მემუშავა რა იმიტომ რომ არ ვიცოდი ეს კომპანიაში მუშაობა რა არის და დღეს რო ცნობილი ტერმინი არის ნეპოტიზმი მაშინ იყო მოკლედ ნეპოტიზმით უნდა დაგეწყო რა სამსახური ვიღაცასთან ეს თემაში უნდა ყოფილიყო და ვიღაცას არ ვიცნობდით რა ოჯახიც არ იყო ესე რომ შვილი დამისაქმე და რაღაცა და გადავწყვიტე რომ მეთქი გამოცდები არის ალბათ ერთ-ერთი ისეთი გზა რომ ვიღაცამ ნახოს რომ რაღაცა ცოტა გამაჩნია და მაშინ Windows-ის თემები იყო და Windows-ის გამოცდების ჩაბარებისთვის მოვემზადე და ყველაზე დიდი ფული მაშინ დავხარჯე $105 ღირს და ერთი წიგნი მაშინ ახლა ინტერნეტი არ იყო ინტერნეტი როგორ არ იყო მაგრამ წიგნი ღირს და ხო $105 და მოკლედ ეგ წიგნი ვიყიდე და დავიწყე სწავლა ეს ხო Windows-ის სერვერის სწავლა ხო Windows-ის Active Directory Management რაღაც დღეს აღარც მახსოვს სიმართლე გითხრათ ჩავაბარე და ერთ-ერთი ბოდიში გამოსდა აკბარდებოდა იყო მაგის ცენტრი თუ არა კი იყო IT Knowledge იყო ცენტრი რომელიც ვუეს აი მაშინვე პირველები იყვნენ ვინც ესე ჩამოაყალიბეს რა ოფიციალურად და ბოდიში კიდევ ერთი კითხვა მან წიგნი როგორ იყიდეს იმიტომ რომ მაგადგან აჰა თვითონ პროვაიდერებიც ისეა ჰაბი ხო ოღონდ ეგ ის თემა არ არის რომ წიგს რო ყიდულობ და ჩათვლას რო გიწერდნენ რა ჩათვლას Microsoft-ი იკეთებდა აქედან მარტო წიგს ყიდულობ ხო წიგს ყიდულობ მოკლედ ესენი ჩავაბარე ძალიან დემოტივირებული ვიყავი რომ ანუ ამდენი ძალისხმევა გავაკეთე ფული დავხარ $105 ძალიან დიდი ფული არის რა მაგ დროისთვის აი თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ რამხელა ფული არის სესხი ავიღე მაშინ პირველად რომ ეს წიგნი გვეყიდა არ ხუმრობ ანუ რო გადათარგმნო ძალიან დიდი ფული არის რა 6 თვეა მაინც უმუშევარი ვარ რა დავბივარ ამ ინტერნეტ კაფეში გამოცდა ჩაბარებული ხო და მე რაღაცა ვნახეთ არც მახსოვს როგორ ვნახე სიმართლე გითხრა იმიტომ რომ ამ CV-ების გაგზავნის თემები იყო რა ეს LinkedIn-ები და რაღაცები და JobG-ები არ იყო და კომპანიებს ახლა ინფოზე უგზავნიდი ამ CV-ებს და ერთ-ერთმა კომპანიამ დამირეკა რომ ინჟინერს ვეძებდო რა და სიტყვა ინჟინერი ჩემთვის იყო აი როგორ იცი იმ წიგნებში ეწერა რა ინჟინერი რაღაც სისტემ ინჟინერი და აქაც მეუნებიან სისტემურ ინჟინერსეო მოდიო და მივედი ჯორჯიან კარდი დღესაც საპროცესინგო ცენტრი არის საქართველოს ბანკის მივედი ჯორჯიან კარდში და რას აკეთებდა ბოდიში ეს კომპანია ჯორჯიან კარდი ბარათების ტრანზაქციების მარტივად რო ვთქვათ რა ვიზა მასტერკარდის ბარათების ტრანზაქციები პოსტერმინალები ბანკომატები და ასე შემდეგ და მე მგონია რომ სისტემური ინჟინრის ვაკანსიაზე ვარ მოსული რა რო იტყვიან აჯიმანიები გავაკეთე რა ყველაფერი გავიხსენე რაც კი იყო იმიტომ რომ წარმოდგენა არა მაგრამ რა ხდება რა აი გასაუბრება რა არის როგორ ხდება რანაირად ხდება და რომელი წელია ეს დაახლოებით 2005 და ამ CV-ს უყურებენ გამოცდა რაღაცა აქეთ-იქით რაღაცა გამოცდილება არ არის ბუნებრივია რა და ეს მეუნება სახელდაგვარს არ დავასახელებ ძალიან დიდ პატივს ვცემ მაგ ადამიანს დღესაც
ის ადამიანი მეუბნება რომ რა გინდაო რო გახდეო რა ეს ცნობილი ფრაზა რო არის ხო 5 წელიწადს შედავ შენ თავს რა დაახლოებით ეგ ფრაზა იყო მეუთხარი სისტემური ადმინისტრატორი მინდა ვიყო მეთქი რა იქამდეო შორიაო რა კაიო ხვალიდან გამოდიო რა რამარტივი და ცხოვრობ რუსთავში მაგ დროისთვის რა ეს ტრანსპორტის თემა გახსოვთ თუ არ გახსოვთ მოკლედ რთულია რა ეხლა დაჯექი მანქანას დაწადი ან მარშრუტკები უამრავი დადის ტრანსპორტიც ბევრია მაშინ იყო რამოდენიმე ტრანსპორტის საშუალება თბილისიდან რუსთავში და პაპუტკების თემაც იყო რა ეგ გზაზე დგებოდი და მემიყვანე ხო და ხანიქით მიგიყვანა და მე 7 ადგილას მოკლედ 3 საათი ის იყო რა ევროპაში წასვლა და ახლობით ეგ იყო რა მივედი და დამახვედრეს პირველ დღეს ეგ დღე არასოდეს არ დამავიწყდება ქაღალდის პაკი რო არის ხო იცი აი ხელსახოცები რა ხო ეს ხელსახოცი და ისა შუშის სპრეი რა ვერ მივხვდი რა რა თემა მაგრამ აი ძალიან როგორ გითხრა აი ძალიან მოწესრიგებულად დისციპლინებულად მიუყვები რა გონზე არა ვარ კომპანიაში მიმოვედი სისტემურ ინჟინრად და მოვკიდე ამ რაღაცებს და აგერო შოთაო დაშვება გავაკეთე შოთას გაყევიო დაგეხმარებაო ყველაფერშიო აზე მოგიყვანსო ამ შოთას უყურებ ღმერთი ვინმეთქი ეს შოთა ვინ არის ეს შოთა ხელს აქეთ გაუშვებს ვიმეორებ ეს ხელი აქეთ რატო გაუშვა და ვაანალიზებ და მაგარი დაძაბულიო რა დავჯექით წავედით სამგორში წავედით რა ნუცუბიძეზე იყო ოფისი და ნუცუბიძიდან სანამ სამგორში მივიდივარ ბიჭო ეხლა ვფიქრობ რა როგორ დაუსვა ამას კითხვა ეს ქაღალდი და ეს სპრეი რა შუაში არის მეთქი რა ეს მანქანაში ჩადე ეს ქაღალდი და კი ხელში მიკავია ძალიან პატიოსნად ეს ორი ხელში ეს მიკავია მიუყვები რა რომ ამათ რაღაც ზურგჩანთები ლეპტოპები რაღაცა და იქ დავინახე რომ რაღაც ეზერნეტის კაბელიც ურევია რაღაც სვიჩი ცისკო სვიჩი რაღაც იმეებში მინახია რაღაც ციგნებში და ზივარ მივდივარ დაძაბული ვარ ეხლა ვიკითხო არ ვიკითხო არ იფიქრონ რომ რაღაც ეხლა თავში მგონია რომ ალბათ სისტემურმა ინჟინერმა რაღაცაში იყენებს ამ სპრეის რა და მე არ ვიცი მან განცდა არის რომ ალბათ მე არ ვიცი რაღაცა რა და თავი შევიკავ მეთქი არ ვკითხავ ხო და გავყვეთ მეთქი რა დინებას რო იტყვიან შევხედოთ რა რასაკეთებს სისტემური ინჟინერი ორგანიზაციაში მივედით ბანკომატი დგას და ეს შოთა მეუნება რომ არჩევ ორ სპრეისო ესე შეასხავო მონიტორსო რა მე რომ ამითო გადაწმინდაო მე მეორეს ააძროფო მეორესაც გადავწმინდაო რა მივედი იმინა ორი სპრეი მივასხი ერთით გადავწმინდა ავახია მეორე გადავწმინდა და მოკლედ აღმოჩნდა რომ ბანკომატების წმინდაობად აიყვანა სამსახურში რა და სისტემური ინჟინერი შუაში მე ვიკითხე ცოტა გამბედაობა ასე თქვა დავაგროვე ჩემ თავში და ვიკითხე კი ეგ სად მოხდიო რა ეს ორი თვის უკან შევავსე თუ ეგ ვაკანსიაო რა და ეხლა ეგ ქონდაო თავისუფალიო და სამბობშე იტომ უძო სისტემური ადმინისტრატორი შორია ხო მე მივხვდი რატო არის ეს სისტემური ადმინისტრატორი შორი რა დრაკენი მე რა მოხდა მე მოხდა როგორი რაღაცა რომ დარჩი მანდ კი დავჭი იმიტომ რომ მივხვდი რომ აი ერთ-ერთი საშუალება არის რომ იქიდან რაღაცნაირად სხვაგან რაღაცნაირად განვითარდე და ერთი кейსი იყო რის მერეც ასე ვთქვათ დაინახეს ჩემში პოტენციალი თუ როგორც არის და რაღაც შესაძლებლობა მომწეს სამხედრო ბაზას ხსნიდნენ სენაკში და ამოცანა იყო რომ უნდა წასულიყავით ამ სენაკში ბანკომატი არის გასახსნელი რა ეს მაშინ მიშას დრო იყო და ეს ყველაფერი 2 დღეში უნდა გაგიხსნა რა მივედი და არის თვება რა ეს ბანკომატი რა ну კაბელიც სადეს ხანის სადეს და მე ახალგაზრდა ბავშვი ვარ რა ვეუბნები მიმიშვით ანუ ვიცი ზუსტად ვიცი რა პრობლემა არის რა მიმიშვით მაგრამ ეხლა იქ დგას ქსელის ადმინი შოთა არა შოთაზე მაღლას ქსელის ადმინი დგას რა და როგორ უთხრა ეხლა ამ ქსელის ადმინს
რომ შენ არის მე ვიცი. ხო, შენ არის მე ვიცი რა. და ხან ესე ვცდილობ, ხან ისე ვცდილობ რაღაცა და მოკლედ გავიდა 8 საათი რა და ღამის 11-ია თუ რაღაცა დილის 6 საათზე ვიღაცები უნდა მოვიდნენ, ობიექტი უნდა ჩააბარო და მაგრად მახსოვს დღემდე ვეძახი გენერალებს ცუდად არ მიიღოთ, მაგრამ მოკლედ ადამიანი მოვიდა, თავში ვიფიქრე მეთქი ამ სპორტულებში რა უნდა ამ კაცს მეთქი რა და თურმე გენერალი იყო, იქ ზოლი ქონდა შარვალზე წითელი რა. და მაგან თქვა რომ ბიჭო მიუშვითო ეს კაციო რა, რაღაცებს იძახისო ეს ბავშვიო და აუ ყველაფერი ვცადოთ მიუშვითო და მოკლედ მან გამოვიყენე ინტერნეტ კაფეებიდან მოყოლილი გამოცდილება ჯეკის გაკეთება ჯეკმეიკერის გარეშე. ძალიან მარტივი რაღაც არის, იმიტომ რომ ინტერნეტ კაფეებში ჯეკი არ ქონდა, კბილით რაღაც დანით რაღაცით ვარჭობდი და crossover კაბელს ეძახიან ახლა ქსელურ თემებში რო არ გადავიდეთ. მოკლედ ის რაღაცა გავაკეთე, დავაერთე და ამუშავდა რა. ამუშავდა მეორე დღეს დამიბარეს, მითხრეს რომ მოკლედ ქსელის ადმინის ის იქნებიო რა ქვია. თანაშემწე. ხო, ნუ რაც არის რა, დამხმარე თუ რაღაცა და ესა ნელ-ნელა წავედით რა. ეგეც ძალიან დიდი ის არის რომ ეგ დაინახეს ამ ხო შეიძლება რომ საერთოდ არ შეიმჩნია. კი, ალბათ დღეს რო უფიქრდები, ალბათ კი რა. ეგეც თემა არის რომ ვიღაცამ დაინახა, შესაძლებლობა მოგცა და ალბათ ეგ არის ყველაზე მთავარი რომ ყველა ადამიანს დროის რაღაც მომენტში ვიღაცა ყოველთვის აძლევს რაღაც შესაძლებლობას. მან მეორე თემა შენ რამდენად გამოიყენებ მაგ შესაძლებლობას, ეგეც მეორე საკითხი არის. კი ბატონო, ეხლა ზოგადად როლზე რო გადავიდეთ ჩვენ როლზე რა, ანუ ძალიან ბევრი ადამიანმა ვინც ვიყურებს რა, შეიძლება ჩვენც კი ეს იმისულად არ ვიცი, ზოგადად deputy CIO რას აკეთებს კომპანიაში რა. გასაგებია რომ ყველა კომპანიაში სავარაუდოდ ეს რაღაცა სხვადასხვანაირად ითარგმნება და ხურდავდება, მაგრამ აი კონკრეტულად TBC-ზე რო ვისაუბროთ, შენი რიგით მოვალეობა რა არის? ხო, სწორედ ახსენეთ, ყველგან სხვადასხვა სკოუპი აქვს, ესე ვთქვათ რა. მარტივად რო ვთქვათ, აღსრულებაზე, უფრო მეტად აღსრულებაზე ხარ პასუხობელი საოპერაციო ნაწილზე და დღეს TBC-ში პატარა ტრანსფორმაცია მიმდინარეობს. ტრანსფორმაცია მუდმივად ხდება ჩვენთან, თუმცა დღეს ვთქვით, რომ შიგნით ჩამოვაყალიბებთ მიმართულებებს, რომლებიც მიაწოდებენ შიგნით სერვისებს. დღეს ვარ პასუხობელი TBC-ში ინფრასტრუქტურა, ინჟინერია და საოპერაციო ნაწილი და ჯამურად როგორ ვთქვათ, ანუ ერთვები ყველა სხვადასხვა საკითხებში, მაგრამ ძირითადი ფოკუსი არის საოპერაციო ნაწილი, რომ ბანკი იყოს სტაბილური, მასშტაბირებადი, მგრადი და ხარვეზები ნაკლები რა. ეგ არის აი ძალიან უხეში როგორ ვთქვათ სკოუპი რა. და ამ ყველაფერში შედის სავარაუდოდ ხალხის მენეჯმენტიც, ხო? ბუნებრივია, ხო. ნუ, ეს არ არის მაგრამ ტექნიკური როლი, ხოლოდ. როგორ არის, იცით, გააჩნია რა, ეხლა ეს მენეჯმენტის სიტყვა ზოგადად ცოტა ისეთია რა, მძაბავს, იმიტომ რომ 25 წელი მაკლდა ლიდერი და დღევანდელი თაობა და სხვადასხვა ორგანიზაციები ხვდებიან, რომ მენეჯმენტი არ არის საჭირო. pure management, რაც ადრე იყო ცნობილი მენეჯმენტი, ხო? ის ინტერესური განცხადება. დღეს უფრო უნდა იყოს ლიდერი, რომელიც ხელს უწყობს ხალხს, რომ იმ ხალხმა თავის პოტენციალი მაქსიმალურად გამოიყენონ რა. ეგ არის ალბათ მთავარი და ერთ ენაზე თუ საუბრობ, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რა, იმიტომ რომ როცა მენეჯერი საუბრობს რაღაცა ბევრჯერ მსვენია ხოლმე მათ შორის ჩემი ხალხისთვის რომ ბიჭო ზოგჯერო მენეჯერიც ხარო რა. ზოგჯერ კი, რა თქმა უნდა, თუმცა როგორ არის, რახან ესე გაფასებენ, ესე იგი როგორ თქვა, თლათ არ გაქვს დაკარგული ეს ტექნიკური უნარები და ერთი და იგივე ენაზე შეგიძლია ელაპარაკო ინჟინერს. ინჟინერს ახლა არ ვსაუბრობ ჩვენ ინფრა, ქსელი თუ დეველოპერი თუ QA, ანუ ყველა ინჟინერია რა საბოლოო ჯამში ტექის წარმომადგენელი დავარქვათ რა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ხალხს ერთი და იგივე ენაზე ელაპარაკო, იგივე ფასეულობები კონდეს, იგივე მიზნები და ასე შემდეგ. ერთადერთი ლიდერშიპის ნაწილში სხვა პასუხგებლობა გაქვს, სხვა როლი გაქვს და როგორ თქვა,
ცოტა შორიდან ხედავ მთელ სურათს ერთიანად და ზოგჯერ მაგ ხდება ხოლმე როცა თქვათ გასწორება სჭირდება ხედვის ვიღაცა. ახლა ახსენე რომ 25 წელი მაკლდა ლიდერიო, ხო? აი ეგ რას ნიშნავს, ანუ 25 წელი მუშაობდი უბრალოდ ისე რომ ანუ მენეჯერები მყავდა რა. ხო, აი უფროსები. მაშინ ახლა მოდი სასახად ხაზი გავუსვათ რა განსხვავებაა მენეჯერსა და ლიდერს შორის. და მაგრამ მკითხოთ რომ მოვაყოლოთ, აი შენთვის რას ნიშნავს იყო კარგი ლიდერი, ოღონდ ლიდერის პერსპექტივიდანაც, რომ აი რა მოყვება კარგ შენს კარგ ლიდერშიპს, რა მოყვება შენთვის ბენეფიტი და ასევე რას ნიშნავს კარგი იყო ეს ტარგეტი, ოღონდ პირიქით რა ინჟინერებისთვის. იმიტომ რომ ერთი ყოფილხარ და მეორეც. ხო, ნახეთ, ალბათ მე ესე ჩამოვაყალიბდებდი, ხო, ანუ მე როგორ მგონია, კაი ლიდერი რა არის, ხო, იმიტომ რომ ლიდერის დეფინიცია უამრავია, ყველა სხვადასხვანაირად თარგმნის, ყველა სხვადასხვანაირად პრაქტიკაში გადააქვს და ასე შემდეგ რა. ჩემთვის ალბათ ჩემი გადმოსახედიდან ლიდერის ყველაზე მთავარი ამოცანა არის სხვა ლიდერები გააჩინონ უფრო ძლიერი. თუ მაგაზე ფიქრობ, ორი შედეგს აღწევ რა, შენ ვითარდები და შენი ხალხიც ვითარდება. ის ხალხიც რო ვითარდება, ისინი გიბიძგებენ რომ შენ კიდე უფრო განვითარდე. იმიტომ რომ თუ შენ ამბიცია გაქვს რომ იყო კაი ლიდერი უხეშად თქვა, ხო? ეს ნიშნავს რომ სხვადასხვა ფილდებშიც უნდა გესმოდეს. საგანით, შინაარსით, შეიძლება ეს ღრმად დეტალურად არა, მაგრამ მინიმუმ უნდა გესმოდეს, რაზეა საუბარი, როგორ გაუმჯობესო და მეორეა, გარემო უნდა შექმნა, სადაც ეს ხალხი თავის პოტენციალს დადებენ 100%-ით რა. მან არის მნიშვნელოვანი ნდობა, ხო? ანუ თუ ნდობა არ გაგაჩნია, მე გადადიხარ მენეჯმენტზე. და არც მე არ ვიძახი რომ მენეჯმენტი ცუდია. მე ვიძახი მე როგორ მესმის. ეგაც ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ უამრავი მენეჯერი არსებობს, მე ვისაც ვეძახი მენეჯერებს, ხო, მაგრამ და ისინი ძალიან კაი შედეგს დებენ რა, მაგრამ მე ცოტა სხვანაირად ვხედავ და სხვანაირად მგონია რომ უნდა იყოს რა, იმიტომ რომ ვახსენე ლიდერი მაკლდა, ზუსტად იმას გულისხმობ, რომ ნახე, ამოცანის დასმა არ არის საკმარისი რა, ხედვის ჩამოყალიბებაც არ არის საკმარისი. თუ გუნდს არ დაანახე რომ შენ გუნდთან ერთად აღწევ შედეგს და ფეილიც ერთად იღებთ მაგ პასუხისმგებლობას, მაშინ გუნდი გუნდობს უკვე და ლიდერებიც მანდ ვითარდებიან, თორე შენ თუ ჩამოაყალიბებ კულტურას, ესე 5-10 წლის უკანამდელს მენეჯმენტს, სადაც წარმატება შენია და წარუმატებლობა გუნდის, ხო? რა ძალიან ხშირი არის, ხო? ეგ არის ყველაზე მძიმე და ალბათ ეგ არის დეფინიცია მენეჯერის რა. ანუ გუნდმა დადო შედეგი. პაგონები თუ რაც არის, მე შემიკარით, გუნდმა გამაზა, ვინ გამაზა? გუნდმა გამაზა რა. ანუ ფაქტობრივად გუნდი თუ გრძნობს იმას, რომ ორივე წარმატებაც და წარუმატებლობაც საერთოდ ზიარდება და პასუხისმგებლობასაც ლიდერი იღებს მაგ ნაწილში, ხო? ანუ ერთგვარი ფარივით თუ არ დაუდექი ამ ხალხს, მე ის ხალხიც გიყურებს როგორც მენეჯერი რა, ესე. მაგ დეფინიციის თანხმობით გამოდის რომ მეც არასდროს ყოლია ლიდერი. ზუსტად ეგ დეფინიცია რა გავაკეთე. ჩემ ცხოვრებას რო გადავხედო ჩემ კარიერასაც, მე ეგეთი ადამიანი ვეძე ამ ყოლია. ანუ თქვენი ჩემი ფეილი პირიქით ყოფილიყო რა, ჩემი ფეილიც არის. სულ მენეჯერები მოყავდა. მე მაინტერესებს ანუ თქვენი აზრით ლიდერი ფაქტობრივად იგივე მენტორია, რომელიც გუნდს ზრდის და ამის ხარჯზე საბოლოო პროდუქტის ხარისხს ზრდის. ახლა იგივე არა. იგივე კი არა, აი მაგით იწყება რა. ანუ პირველ რიგში მენტორი უნდა იყოს, პირველ რიგში. და მე დანარჩენი სხვა რაღაცა რა. შენ თუ შენ გუნდის წევრებს ეს ძალიან ცუდი ტერმინი რო გამოვიყენო, ზრდი დავარქვათ, ხო, არავინ არავის არ ზრდის, ხო, თვითონ იზრდება ეს ხალხი. შენ უბრალოდ შესაძლებლობას აძლევ, რომ გაიზარდონ, მაგრამ შენ თუ ამაზე არ ფიქრობ, მაშინ ის ხალხი ვერ ვითარდება, ხო? და ის ხალხი თუ ვერ ვითარდება, იმათ ქვეშ ყოფი ხალხიც ვერ ვითარდება. და ეგ იჭვება, როგორ თქვა, სისტემა რა, სისტემის დებილების ჯაჭვი, ეს შეიძლება ითქვას, ანუ ნახე, თუ შენ
სუსტი ხარ, შენს ქვევითაც სუსტი ხალხი იქნება. შენ თუ ძლიერი ხარ, ყოველთვის ამოცანა გექნება, რომ შენს ქვევითაც უფრო ძლიერი იყოს, ხვდები? იმიტომ რომ ის ტიპი თუ ძლიერია, ერთია რომ შენ გაძლიერებს, მეორეა мотиваციას გაძლევს, რომ შენს რაღაცა ისწავლო და კიდევ უფრო გაძლიერდე, ხო, რაღაც მიმართულებით. მოკლედ მე რაც მაკლდა მთელი ჩემი ცხოვრება, ეხლა ვცდილობ, რომ ესე არ მოვიქცეს სხვებთან მიმართებაში, შესაბამისად, ესე მგონია რა, ეგ არის ლიდერობა. მე ესე მგონია. სხვას როგორ წარმოვიდგენია? მაგაში მეც ეგრე მგონია. შენთან, ანუ ეს რაღაცა როგორც თქვი რომ გაკლდა, ნიშნავს რომ შენ რომ ამ როლზე გადახვედი. რაღაც მაგალითები არ ყავდა რაღაც ცხოვრებაში არ გქონია რაღაც კარგი მაგალითები. თლათ ესე ვერ ვიტყვი, ანუ კონკრეტული დროის მონაკვეთში სხვადასხვა ძალიან ბევრი კომპანია მაქვს მოვლილი, მოვლას გულისხმობ სხვადასხვა კომპანიებში მოღვაწეობდი. ყველგან მაქვს ნანახი კაი და ცუდიც. მაგრამ ყოველთვის ვცდილობდი რომ ის კარგი წამომეღო, ასე ვთქვათ და ის ქონოდა როგორც რეფერენსი ვთქვათ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის როცა იცი ცუდი რა არის. ანუ თუ იცი ცუდი რა არის, მე ძალიან მარტივია. ნებისმიერ რაღაცას აკეთებ, ოღონდ რეფერენსს აკეთებ, რომ ეს არ უნდა იყოს ისეთი როგორც არის. იქ შეიძლება ოდნავ ცუდი გამოგივიდეს, მაგრამ უეჭველი ვიცი რომ ამაზე უარესი ვერ იქნება, ხვდები და ყოველთვის მე iterაციულ განვითარდები. კი ბატონო. ანუ ინკრემენტად მე ხვდები რომ რაღაცები სხვანაირად უნდა გააკეთო. ეხლა თუ გახსენდება, აი საუბრობ ბევრი ვიყურებს ისეთი ადამიანი, რომელიც აი ამ მაგ სტეპებს ეხლა გადის რა და ყველაზე ისეთი ჩელენჯი თუ გახსენდება რამე, რაც იყო leadership-ში თუნდაც რა. რაც რამე ისეთი ჩელენჯი რაც შეიძლება მაგალითად მოვიყვანოთ. ძალიან ბევრი ჩელენჯი იყო, მაგრამ ალბათ ეს ჩელენჯი ალბათ დღესაც არის. ალბათ ვეცდები ახსნა რა არის ყველაზე დიდი ჩელენჯი ლიდერისთვის და თუ გინდათ მანდ გავაგრძელოთ ეს საკითხი, ნახე. წეგან ვახსენე fail-ი, ხო, წარუმატებლობა, რაღაც ის გამო, ხო, შეიძლება timeline-ი იყოს, შეიძლება შედეგი არ დაიდოს ის, რაც დანაპირები იყო. შინაგანად ვარ, ყოველ შემთხვევაში ესე მგონია ჩემი თავი დუერი რა, ანუ თუ ვიტყვი რამეს უეჭველი უნდა გავაკეთო, რაც არ უნდა დამიჯდეს უეჭველი გავაკეთე. და ეგ რაღაცნაირად მე ილინკება შენ ეგოსთან. და ძალიან დიდი დრო გჭირდება იმისათვის, რომ ეს გადალახო და ზოგჯერ გიწევს ფიქრი და ტრეიდ-ოფი იმ ნაწილში, რომ შეცდომა უნდა დააშვებინო. საკუთარ თავს. არა, გუნდს. რომ იმის ფუფუნება უნდა მისცე, რომ გუნდმა შეცდომა დაუშვას, რომ lesson learn-ი გამოიტანოს, მაგრამ მან აქვს მეორე უკუმხარე, ხო? ანუ მასშტაბსაც ხო გააჩნია? მასშტაბსაც გააჩნია, ბუნებრივია, მაგრამ მეორე არის, რომ ბუნებით შენ fails ვერიდან, ბუნებით. გინდა რომ შედეგს მიაღწიო, ხვდები? აი ეგ არის ალბათ ყველაზე რთული ნაწილი, რომ შენი ეგო გადატეხო, იმის გამო, რომ გუნდი უფრო გაძლიერდეს, იმიტომ რომ ხვდები, რომ ეგ არის შენი სკეილი რა საბოლოო ჯამში, ანუ თუ მოკლედ არ ვიძახი, რომ არ ვისწავლე ეგა. უბრალოდ შინაგანად ჯერ კიდე ჩემთვის რთული არის ამ გადაწყვეტილებების მიღება, რომ განზრახ, რომ კონკრეტულად შეაფასო პროექტი, სკეილი, მნიშვნელობა და თქვა, რომ იქ არ ჩავერები, მაგალითად. თვითონ ისწავლონ. შეიძლება ფეილი არ დაუშვან. შეიძლება ფეილი დაუშვან, ანუ რისკი არის. აი ეს არის ალბათ ყველაზე მძიმე თემა, რომ აი ჩელენჯი რო დავარქვათ, ალბათ ეგ არის ჩელენჯი რა, ესე ვიტყოდი leadership-ში, თორე დანარჩენი ყველაფერი პრაქტიკის და სწავლების თემაა. თან ამას გახსენე, რომ მაგის არ უნდა შეგვიძლია, მაგრამ ძირითადად ბევრ კომპანიაში გუნდის ფეილი ავტომატურად აღიქმება, რაღაცა მერე ამას მოყვება ცუდი რეზულტატები. და ალბათ ის ატმოსფერო უნდა იყოს კომპანიაშიც, რომ ბუნებრივია, კი. ფეილი ოკეია რა, ანუ ეგ არ არის. ეგ არც ერთ შემთხვევაში არ არის დამოკიდებული პერსონებზე, ხო, ანუ არც იურაზე და არც სხვა ადამიანზე. თუ კომპანიაში არსებობს კულტურა, სადაც ვაძლევთ საშუალებას, რომ ხალხი თვითონ განვითარდეს, ბუნებრივია ნებისმიერ განვითარებას მოყვება წარუმატებელი რაღაც ნაბიჯების გადადგმა, ხო? ანუ მან თავარია
რამდენად სწრაფად მერე ასე ვთქვათ აზე მოვლენ და შედეგებს თუ გამოიტანენ. ხო, მაგრამ ეგ ალბათ უფრო ისეთ სიტუაციაში, როდესაც სისტემა ძალიან ერთად არის შეკრული რა, ანუ თქოში გუნდსკულს ყოფ რა, იმიტომ რომ როგორც წესი მსგავსი მიდგომა უფრო გუნდურობასთან არის ასოცირებული რა, იმიტომ რომ ინდივიდუალურად თუ დაშლილია და იმ გუნდშიც კი ვიღაცებს სხვადასხვა მიზნები აქვთ რეალურად ვიდრე ის კონკრეტული ამოცანის გადაჭრა, მაგ შემთხვევაში უკვე რაღაცა სხვადასხვაობაა და შედეგს ვერ იძლევა რა. კი ბატონო. ძირითადად მე რაც მახსენდება ხე ჩემი ექსპერიენსი მე ესე კარგი მენეჯერი არ მახსოვს რომ მენეჯერი მყოლოდა და მეთქო აი რა კარგი მენეჯერია ხა ამისგან ბევრს ვისწავლე როგორია შენთვის კარგი მენეჯერი სანამ სტუმარს გითხავთ ხო და ეხლა შეიძლება ვიყურებდეს ჩემი ყოფილი მენეჯერი ეს ყინოს მაგრამ რატო შეიძლება lesson learn-ი გამოიტანოს მე არ მყოლე კაი მენეჯერი და მე ძირითადად მე ყოველთვის მქონდა პრობლემები როგორც ინჟინერს მენეჯმენტთან აი ეს დაალაგებულ კომპანიებში მე არ ვარ სტარტაპში სადაც აი ყველა ქაოსი რო ხდება და იქ არაფერი არის მენეჯერი ჩიხარ ყველაფერი აი რომ დაალაგებულ კომპანიაში როცა ვმუშაობდი ყოველთვის მქონდა პრობლემები მენეჯმენტთან იმიტომ რომ რაღაცა მათი მიდგომები არ მომწონდა აი მიკრომენეჯმენტი მაგათ არ მომწონს ძალიან რო არ მომწონდა ხოდა ჩემთვის კარგი მენეჯერი ალბათ არის პირველ რიგში ის ადამიანი ვისთან შემიძლია რა ჩემს ტექნიკურ რაღაცებზე ვისაუბრო გამოწვევებზე ანუ მე იდეებზე და მე რო იდეა მიქნება ის ჩემი იდეა იქ არ უნდა ანუ ეგრევე არ უნდა ჩაკლას მინიმუმ იმის უფლება უნდა მომცეს რომ მომისვინოს და ვალიდაცია გაუკეთოს ხა ეს იდეა ვარგა თუ არა რა და მე უნდა მქონდეს იმის შეგრძნება რომ კომპანიაში რომ მუშაობ ანუ უბრალოდ რობოტი არ ვარ რომელიც ამას აქედან დგავს რა და თუ კაი იდეა მაქვს რაღაცის გაკეთების არ აქვს მნიშვნელობა ის ანუ იმის ის უჯეროდეს რომ ამ იდეას რო ვიტყვი რა ვიღაცა უბრალოდ ამას არ ჩაკლავს ან თვითონ არ მიიწევს მე რომ აი როგორც ვთქვით რა აი ეს მევქენი რა და ხო რა უნდა მეკითხა კითხვა გამომდინარეობს იმაში რომ კი ძალიან გახსენე მაგრამ აი უფრო შეგვიძლია რო თქვა აი რატომ არის ის რომ მარტო მე არ ვარ თან ესე რა რამდენს ვიცნობ ხო ძირითადად ხო ანუ მენეჯერი თან მოდის პრობლემები ну და შენ როგორც თქვი რომ აი მენეჯმენტში გადადის ლიდერი უნდა იყოს არა მენეჯერიო რა ანუ ეს ადამიანებს გონიათ რომ ლიდერები არიან. აი ამ პრობლემა რა არის ხოლმე ამ დეველოპერსა და ინჟინერს შორის, ბევრი გამოცდილება იქნება შენ ეგეთი და რას ხედავ ხოლმე ძირითადი root პრობლემა რა არის რომ ეს ორი ადამიანი ვერ უგებს ერთმანეთს. მენეჯერი და ინჟინერი. აი წეგან არც ვახსენე სხვადასხვა ენებზე ლაპარაკობენ რა. ანუ მენეჯერს არ ესმის ტექნიკური მენეჯერს არ ესმის ტექნიკური გამოწვევები, რაც გუნდში არის. გუნდს ესმის კარგად რომ ამ მენეჯერს ეგ არ ესმის და შესაბამისად ინჟინერი რომ თავი რაღაცნაირად მოკლედ გამოძურეს ამ თემიდან ცდილობს ზოგ შემთხვევაში რაღაც როგორ თქვა ნაგავი ხალიჩის ქვეშ სადღაც დამალოს მოკლედ რაღაცნაირად მოერგოს და გამოძურეს რა მაგრამ მენეჯერი თავის მხრივ სხვანაირად უყურებს რაღაცებს ამ პროდუქტის გადმოსახედიდან ან ბიუჯეტის გადმოსახედიდან ან სტრატეგიის გადმოსახედიდან მაგრამ ძირითადი პრობლემა არის როცა მიზანი მენეჯერს რაც აქვს პირობითად ვიძახი სხვა ლიდერშიპთან მიმართებაში დანაპირები მაგის კასკადირება ვერ ხდება სწორედ ანუ თუ კასკადირება მოხდა სწორედ და ინჟინერმა გაიგო ინჟინრო თუ რა არის მისი value და რა უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა ეგ თემები ნაკლებად ხდება ხოლმე რა. ეგ არის მთავარი ალბათ გამოწვევა რაც მე მინახია ყოველ შემთხვევაში რა. კი ბატონო. თან ეს ტექნიკური მენეჯერებიც ესე ბევრი არ არიან და რთული. ძალიან ცოტა. უფრო ცოტა ანუ რაც ახლა უფრო ჩემი აზრით, რაც ახლა უფრო გავადრო, მით უფრო ცოტა გახდებიან, იმიტომ რომ ზოგადად ტექნიკური ცოდნა არ ვიცი ზოგადად რა ხდება სხვაგან, მაგრამ ნუ მე ახრასაც ვატყობ ძალიან ესე ფუნდამენტალური ცოდნა იკარგება რა მე. ნახეთ, ეგ არის გამოწვეული. ყოფილი პროგრამისტი, ყოფილი დეველოპერი მგონია რომ იქნებოდა კარგი მენეჯერი რა. დაახლოებით, მოდი ესე ვთქვათ, ეგრე წარმომიდგენია. ზოგადად წარმომიდგენია ესე რომ ყველაზე კაი ლიდერი არის ის, რომელსაც არასოდეს არ უნდა გამხდარიყო მენეჯერი. აი, ზუსტად. ანუ თუ ადამიანი დაიბადა და თქვა მენეჯერი მინდა ვიყო, ეგ არის იმინა ის მენეჯერი, რომელზეც ახლა ვიძახით რა, მაგრამ თუ ადამიანი სრულიად შემთხვევით რაღაც გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე, თავისი ამბიციებიდან გამომდინარე, აიღო თავის თავზე ეგ ლიდერშიპი
მაშინ იქნება ყველაზე მაგარი ლიდერი ეგ ადამიანი. იმიტომ რომ ლიდერი ხდები მაშინ, როცა გინდა რომ შედეგი დაიდოს და ამ შედეგის დასავდებად ხვდები რომ რაღაცა აი მე უნდა გაუწვე რა ამ თემას. ხო, იმიტომ კი არა რომ თვითმიზანი დაისვა რომ მენეჯერი გავხდე, რომ ამოცანა შეასრულო. მე ხდები ლიდერი და მანდაც დაახლოებით მაგას ვიძახი რომ ტექის ტიპი რომელიც ტრანსფორმირდება შემთხვევით თუ გააზრებულად თუ მომწიფდა ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი არის ხო ანუ ჭაღარასაც დრო უნდა ხო ანუ მოვიდა ის დრო რომ ადამიანი იძახს რომ აი ლიდერშიპში ვწდივ თქვათ რა ალბათ ეგ არის ყველაზე ასე ვთქვათ მარტივი დავარქვათ რა აი nature ლიდერი არის developed ლიდერი ხო რომელმაც განავითარა თავის შეგუნარები არის ხალხი რომელიც რა დაიბადა ან გარე ფაქტორებიდან გამომდინარე, გარემოდან გამომდინარე, ნუ ლიდერი გახდა, ხო? მე მგონია პირიქით, შენ რაც ახლა ახსენე რომ რაც უფრო დრო გავა, მით უფრო მეტი მენეჯერი გვექ. მე არ მგონია პირიქით, რომ რაც უფრო დრო გავა, მით უფრო მეტი მაგარი ლიდერი გვეყოლება. რატო ვეც ტექნიკურ ნაწილში. რა გამოიწვევს მაგას? მაგ გამოიწვევს დრო და განათლება. ნახე პოსტსაბჭოთა ერიდან მოყოლილი ერი ვართ რა ანუ მაშინ მენეჯმენტ და ლიდერშიპ ძალიან ბევრჯერ მსმენია აი საბჭოთა კავშირის ფასეულობის მქონე მენეჯერი არის იქ დიდი მაგიდა უნდა კონდეს დიდი სავარძელი და ასე შემდეგ რა ხო დღევანდელ მენეჯერებს და ლიდერებს სულ ფასეულობები აქვს მაგალითად მე რო ამიღო და არა მარტო მე ჩემი დანარჩენი გუნდის წევრებიც რო აიღო მუდმივი სამუშაო ადგილიც არ აქვს აი პირდაპირ მუდმივი სამუშაო ადგილი კაბინეტზე ზედმეტია საუბარი არ გვაქვს იგივენაირად როგორც ჩვეულებრივი დეველოპერი შეიძლება აქვს, შეიძლება არ აქვს, მისინება არის, დადის თუ არ დადის, იგივენაირად ჩვენც ვიქცევით, ხო? ანუ, იმიტომ რომ ფასეულობა იცვლება და ხვალზე რო ლიდერი რო გაიჩიტება, გინდა არ გინდა, როგორც შენ ახსენე, რაღაცა ბექგრაუნდი ექნება ადამიანს. ანუ ის ვერ მოვა ESM დამთავრებული და არ იტყვის, რომ ეხლა ESM დავამთავრ, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ თავის დროზე ეს რაღაცა ის იყო, რა ქვია, მეინსტრიმი, რომ ESM-ი დავამთავრე, მენეჯერი გავხდი. ანუ დღევანდ რა ბოლო უახლოეს 5 წელიწადში ლიდერები რო გახდებიან ის იმ ადამიანს რაღაც ბექგრაუნდი ექნება რა ანუ ის ნამუშევარი იქნება კომპანიებთან სხვა კომპანიების რეფერენსებს დაინახავენ რა რამდენი ხალხი გიყურებს ახლა თქვენ ხო ანუ ვიღაცამ თავისი აზრი ესე თქვა ვიღაცამ თავისი აზრი სხვანაირად თქვა და ის ადამიანიც უყურებს და თავისთვის რაღაც სელექშენს აკეთებს რომ ეს კაია ეს ვერ არის კაი და ასე შემდეგ. ამიტომ მგონია რომ პირიქით სამომავლოდ უფრო მაგარი ლიდერები გვეყოლებიან. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ამ თემებზე ლაპარაკი, იმიტომ რომ დღეს მაგალითად ესე ზოგადად average developers engineers რო კითხო რა, არ მგონია ბევრი მოთხოვს რომ აი მე ჩემი კარიერის გზაზე ვხედავ რომ აი მენეჯერი გავხდე, იმიტომ რომ მაინც ყველას რადგან ცუდი ექსპერიენსი აქვს მენეჯერებთან რა. არ უნდათ რომ ეგენი გახდნენ რა. ამიტომ აი ამ ჭრილში საუბარი და რეალური იმის ჩვენება რა, ჩემი აზრით მნიშვნელოვანია რომ ვიღაცას შეიძლება კონდეს мотиваცია რომ აი შეიძლება თქვი ხარ რომ რაც მე მაკლდა მთელი ცხოვრება რა, ვცდილობ რომ ეხლა სხვას არ აკლდეს და ისე არ გავაკეთო და იმათაც ეს რაღაც გადაუტრიალდეს. კიდე აი რითი საკითხო მქონდა კარიერულ განვითარებაში რა software engineering-ის ზოგადად არ ვიცი ხა ინფრასტრუქტურაში როგორ არის, მაგრამ software engineering-ის განვითარება რაღაც დონეზე სენიორი რო ხარ, მე მიდიხარ რომ უნდა წახვიდე ან leadership-ში, ან უკვე მიდიხარ უფრო ტექნიკურში, მაგალითად არის staff engineer-ი, მე არის principal engineer-ი და ასე შემდეგ რა. TBC-ში მაგის საშუალება თუ აქვს engineers, რომ აი ეგრე განვითარდეს თუ როგორ არის მათ საქმე? ხო, ჩვენ ბოლო 2 წელია ძალიან აქტიურად, ძალიან ბევრი დრო და რესურსი, ძირითად შემთხვევაში ყველაზე სენიორ ხალხი იყო ჩართული ამ პროცესში, მათ შორის არეას ლიდერები იყვნენ ჩართულები, ჩამოვაყალიბეთ ეგრეთ წოდებული ლეველინგის პროცესი, ხო? როცა სხვადასხვა მიმართულების ინჟინერებს შეუძლიათ დაინახონ როგორ უნდა განვითარდნენ ჩვენთან რა შესაძლებლობები არის რა მოთხოვნები არის და ასე შემდეგ. ეგ არის ერთგვარი როგორ თქვა road map-ი ორგანიზაციაში როგორ
თქვა ჯუნიორიდან როგორ მიხვიდე სენიორამდე. სხვადასხვა მიმართულებებს, სხვადასხვა გრადაციები აქვს, ზოგი მიმართულებაში 5 არის, ზოგი მიმართულებაში 3-ია, ზოგში 6-ია და ასე შემდეგ. ძალიან დიდი დრო დაიხარჯა, ვერ ვიტყვი რომ დღეს ეგ პროცესი იდეალურად არის, იმიტომ რომ იდეალური არაფერი არ არის. მაგრამ მინიმუმ გამოტანილია, ხალხი იცის, გამჭირვალეა ეგ ნაწილი, ლიდერებიც იციან, იმიტომ რომ ნახეთ, ყველაზე რთული არის თვითშეფასება, თვითკრიტიკა რა. იმიტომ რომ ვიღაცა ჯუნიორს შეიძლება თავი წარმოუდგენია მიდლი, თქვათ, ხო? მაგრამ მიდლი რატო წარმოუდგენია თავი, იმიტომ რომ იმ გარემოში სადაც არის იმაზე კიდე უფრო თქვათ ჯუნიორი არსებობს, ხო? და თავისთავი გონია მიდლი, იმიტომ რომ უფრო მეტ ტასკს აკეთებს, ან ამოცანას, ან ოდნავ თუ არქიტექტურაზე ფიქრობს, შეიძლება სენიორიც თავი წარმოიდგინოს, ხო? ამიტომ როცა დიდ ორგანიზაციაში ხარ და ძალიან ბევრი კონკურენცია არის და ძალიან ბევრი ხალხია, მან ძალიან მნიშვნელოვანი არის, ბატონო? ცირედ იწყდება რა ხდის მაგალითად მიდლს. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის დეფინიცია რა, ამის განსაზღვრა. არსებობს მაგისი ვალიდაცია, ბოდიში გაწყვეტინებთ, რომ აი მე რა ვარ ტაიტლად პირობითად, მე რამდენად სენიორი ვარ, სენიორიტი ლეველის პროცესი ორად არის, ანუ ერთია თქვენ რა გონიათ, მეორეა ჩვენი მატრიცის თანახმად და ის ხალხი, ვინც შენთან ერთად მუშაობს როგორც ლიდერები, ისინი როგორ გაფასებენ და ეს არ არის, როგორ თქვა, აი მე მგონია მიდლი ხარ რა. ანუ კრიტერიუმები აქვს რა, ანუ იმ სენიორმა რა უნდა იცოდეს მაგალითად. დომეინ დრივენი ჯუნიორისგან შეიძლება არ უნდა მოითხოვო, ხო? ანუ მიკრო ფრონტენდ არქიტექტურა ის ჯუნიორისგან არ უნდა მოითხოვო, ხო? ანუ ეგენი არის თითო სტეიჯზე თუ როგორ შეიძლება ითქვას, ჩამოყალიბებული არის და ადამიანი კარგად ხვდება. პირველ რიგში აკეთებ თვით ასესმენტს, ანუ მე ვიძახი რომ აი მგონია სენიორი ვარ, პირობითად ვიძახი. მე ვამოწმებ ამ მატრიცასთან მიმართებაში მე სენიორი ვარ თუ არა ვარ სენიორი და ეს ესეთი ორმხრივი პროცესი არის რა. და მაგდროს მაგალითად ფიდბექს იღებს. ბუნებრივია, კი. არა მარტო ფიდბექს, არამედ გზაკვალივით არის რა, ხვდები? ნახეთ როგორ მაგალითად .NET-ის ტიპი ვარ რა, პირობითად ვიძახი. ეხლა შენ რო წახვიდე, ბატონო? მე ვარ .NET-ზე ბიფი ვარ და. ხო, არც სუც არც კარს არ ვიძახი, უბრალოდ გამოვიყენე იმათ, რა ქვია, მაგალითად, ანუ შენ რო ეხლა წახვიდე Angular-ი ისწავლო, პირობითად ვიძახი, ხო? რავი, მე ეხლა .NET-ად გიყურებ, ხო? ეხლა შენ სულ რო იქ რავი ვიღაცა გახდე Angular-ში, ეგ შენი გზა არის, შენი ნება არის, ხო? ანუ შენი თვითგანვითარება არის, მაგრამ .NET-ის მიმართულებით რა უნდა ისწავლო, მაგალითად შენ თუ Kafka არიცი, ან რავი, Elastic-ი არიცი, ან რაღაცები არის, სენიორად ვერ იქნები, ხო? ანუ ბუნებრივი არის რა და ამიტომ ეს ისეთია რა, ძალიან მძიმე და ძალიან დიდი შრომა არის დახარჯული მაგაზე, დამიჯერეთ. ვერ ვიტყვი რომ დღესაც აი ისე იდეალურად არის როგორც უნდა იყოს, თუმცა მინიმუმ თვითონ ის ხალხმა დაიღალა თავის დროზე ეს ჩაპტერ არიალიდები და მიმართულების ლიდერებმა და თავისი ბნებით აიღეს დაწერეს პლატფორმა, ეს on-house პლატფორმა, სადაც ეს გაციფრულდა, ასე ვთქვათ და თითო ადამიანს აქვს პროფილი და სტეიჯები და აი ამ სტეიჯიდან ამ სტეიჯამდე რო გადახვიდე რა უნდა ქნა, ვიღაცას მოთხოვნა აქვს, სერტიფიცირება უნდა გაიარო, პირობითად ვიძახი, ხო? ვიღაცას აქვს რაღაც ტრეინინგი გაიარე, ვიღაცას აქვს რაღაც Udemy-ის ლინკები ჩამოყალიბებული და ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია რა უნდა ისწავლო, იმიტომ რომ უფრო ალბათ დიდი ფასი არის ვიღაცა რო გეუბნება რომ აი ეს ციგნი წაიკითხე, იმიტომ რომ შეიძლება კონკრეტულად რაც შენ გჭირდება იმ ციგში წერია და ციგნი ბევრი არის, ხო? ანუ ამიტომ მაგაზეც ძალიან დიდი დრო არის დახარჯული და მე დარწმუნებული ვარ რომ ეგ პროცესი თავისით ისე განვითარდება რომ მაგას არც ლიდინგი არ სჭირდება და არც ფუში. მე მაინტერესებდა რაღაც ბოდიში, აი რადგან ეგეთი ისედაც ცნობილი ფაქტია, რომ თუნდაც აი რადგან TBC-ზე ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი წოდება გაქვთ, ბევრი თანამდებობა გაქვთ რა. ხო და აი ამ ყველაფრის მენეჯმენტი
დარწმუნებული ვარ რომ კომპლექსურია, მაგრამ აი თქვენი გადმოსახედით როგორ ფიქრობთ რა, რომ აი ხშირად აი წეგან მენეჯერების ფონზე მე მაგალითად ძალიან მოყვარს წიგნებიდან წაკითხული რაღაც გამოცდილებები და ყოველთვის როცა წიგნებს ვკითხულობ ხოლმე მსგავს სიტუაციებში ყოველთვის უწუნებენ ხოლმე რიცხვებზე რა. რომ აი ძალიან არ მოსწონთ ხოლმე ეს რიცხვების თემატიკა რა, რომ ზოგი რაღაც აი მარტივი მაგალითი code coverage მაგალითად რადგან development-ზე საუბრობ, იმიტომ რომ ვიღაც მენეჯერს უნდა რა რიცხვები დადოს და ზემოთ თქვას რომ აი იცი ჩვენ 80%-იანი coverage ამის გამო უწევთ ვიღაცებს ძალიან რაღაცების ჩატება. აი ამას მენეჯმენტი თქვენთან როგორ ხდება ამ რიცხვების ნაწილი არ ვიცი რამდენად ისეთ კითხვას გისვამთ, მაგრამ ხო, ძალიან ისეთი ძიმე და საინტერესო კითხვა დასვი. ნახე, რიცხვი არ არის მენეჯერის ხუშტური თუ რაღაცა რა. ნახე, ჩვენ თუ ეხლა ერთ ოთახში ვზივართ, გუნდი რა. მან ლიდერისთვის აღარ არის ხო მნიშვნელოვანი ეგ ციფრი რა, გიყურებ და თვალებში ხვდები რას თლი და რას არ თლი პირობითად ვთქვათ რა, მაგრამ როცა ყავს მე მგონი დღეს სტატისტიკა ვნახე და 1021 თანამშრომელი არის რა ტექში მარტო ტექში. ანუ 1000 ტექის თანამშრომელი, რომელიც არის დეცენტრალიზებულ გუნდებში. ხო, ანუ გუნდები თავისთვის უბერავენ ხო რაღაცებს. როგორ უნდა დაიცვა სტანდარტები? აი, შენ წარმოგიდგენია ეხლა რომ მაგალითად თქვათ მიმართულების .NET მიმართულების ლიდერმა არეას ლიდერმა დაჯდეს და ყველა პროექტი გაპარცოს უხეშად ვიძახი და იქ ნახოს რა coverage არის unit test-ების და რა coverage არის თქვათ sonar cube-ის და უსაფრთხოების მოწყვლადობა. ხო, მაგ სიტყვას ვერ მახსოვებ. ანუ ეგ ხო შეუძლებელია. და გინდა არ გინდა შენ ხარ პასუხისმგებელი იმაზე, რომ ხარისხი და სტანდარტი იყოს ყველგან დაცული. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ თუ სტანდარტი და ხარისხი დაცული არ არის, ბევრი რამე ხდება ცუდი რა. დაწყებული იმით, რომ ახალი თანამშრომელი რომ მოდის, ის პროექტში ვერ დაუნბორდება უფრო მარტივად, ხო? იმიტომ რომ შენ სტანდარტს რო ასწავლი, იქ ვიღაცას, რა ვიცი, პროექტის სხვანაირი ლოგიკით აქვს შექმნილი. ცუდი, კარგი მნიშვნელობა არ აქვს მან, სხვანაირი. და როცა შენ ერთ სტანდარტი გინდა არ გინდა, ეგ ციფრების შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შეხედო და კი ერთის მხრივ არის ჩელენჯი, განსაკუთრებით ინჟინერისთვის, მაგალითად, CI/CD-ში რაღაცა ტრიგერი გააკეთე, რომ მიხვდე მაგალითად deployment frequency რა გვაქვს. პირობითად ვიცახი რა ეხლა ინჟინერს უნდა აუხსნა ამის value, ინჟინერს თუ აუხსენი მაგის ფასეულობა ზოგჯერ ხდება, მაგრამ ზოგჯერ ვერ ხდება. აი მაგალითად უმეტეს შემთხვევაში ამას უყურებს, რომ ისევ მენეჯერები მოვიდა. ხო, და აი მაგალითად ხო შეიძლება რომ რაღაც გამოიწვიოს თქვა ხელოვნურად რიცხვების გაზრდა პირობითად, რომ ვიღაცამ სათავისოთ აი ცუდ ლიდერზე ვისაუბროთ. მაიმუნობებს ვეძახით მაგას, ხო, ხდება ხოლმე, კი. თუმცა მან უნდა ვახსენო, რომ არეა ჩვენთან საკმაოდ ისე კარგად მუშაობს და ესეთი პრაქტიკა გვაქვს integrated backlog-ი, როდესაც მიმართულებაში ცენტრალიზებულად chapter lead-ები და area lead-ი თანხმდებიან, რომ ინჟინერებს აქვს აკეთებელი რაღაცა, არა მარტო ბიზნესური, ესე ვთქვათ, არამედ ტექნიკური თემები, რომელიც ვთქვათ, ან ინფრას, ან მათ პროდუქტს კიდევ უფრო მეტად გააჯანსაღებს რა და ეს ნაწილი, როცა ასე ვთქვათ, ამოქმედდა მაგის მერე ეს მაიმუნობები უფრო შემცირდა რა და მან ძალიან მნიშვნელოვანი რა არის იცი კიდე როგორ გაყიდი ამას შენ ინჟინერთან შენ თუ ამას გაყიდი რომ ეს არის დატუქსვის მეთოდი პირობითად ვიძახი ყოველთვის იმაიმუნებს რა მაგრამ შენ თუ ეგ გაყიდე მაგალითად რომ ეს არის შენი პროდუქტის ან კოდის სტაბილურობა პირობითად ვიძახი მან აღარ უნდა იმაიმუნოს წესით ეხლა თუ მაიმუნობს ნუ განზრახ ცუდ რამეს აკეთებს, მოდი ესე ვთქვათ რა, მაგრამ ძირითად შემთხვევაში გაყიდვის თემა არის და ვერ გეტყვით, რომ ეგ გამოწვევა არ აქვს რა. რთული ეხლა რაღაც ტექნოლოგია რო შემოდის, ან რაღაც სტანდარტზე რო თანხმდები, 1000 კაცს რო აუხსნა, რომ მოდით ეხლა ეს ვაკეთოთ, ამიტომ ძალიან რთულია ეხლა. ხვდებით ხო 1000 კაცი რო მოკრიფო, ეგეც ძალიან ჩელენჯი არის რა. დღეს მაგალითად ქონდა
mobile development areas workshop-ი არის, წელიწადში ერთხელ ან ორჯერ კეთდება ყველა მიმართულებებში და mobile development ერთი არეა თუ iOS Android iOS-ი ერთად არის. iOS-ი Android-ი ერთი არეა ვიდეოს. ერთი არეალი. მაგრამ ჩაპტერები ბევრი არის რა, ანუ Android-ის მიმართულებით სხვა ხალხი არის, იმათაც ლიდერული როლები აქვს და მაგნაწილში მაგალითად აი ვცდილობთ რომ თვითონ ინჟინერმა მოყვეს. რატო მიაქცია ყურადღება მაგალითად ბრენჩინგის სტრატეგიას პირობითად ვიძახი რა. ერთის მხრივ რა ბრენჩია რა. მაგრამ მეორეს მხრივ შენ როგორც ლიდერი ეუბნები რომ არა, მოდი ამ სტანდარტებში მივყვეთ. აი რატო უნდა მიყვე, რისთვის უნდა მიყვე, მანდარი როგორ აი ამბასადორები უნდა არჩიო რა, ანუ ის ხალხი რომელმაც უფრო მარტივად იყიდა, რეზისტენტულობა ნაკლებია მათი მხრიდან, მალე იღებენ რაღაცებს, ესე ვთქვათ, ახალ რაღაც თემებს და მე ეს ხალხი თვითონვე უკვე ცდილობს რომ სხვა მის კოლეგებს აუხსნას რატო გააკეთო და უკვე უხსნიან ერთი მეორეს თავისი ენით, ხვდები? არა ის რომ ეხლა ან იურა მოვიდა ან მისი არის ის წარმომადგენელმა და უთხრა რომ მოდით ეხლა ეს გავაკეთო და პროცენტი გავზარდოთ, ხო? აი მაგალითად ბოლო 2 წელია ძალიან ფუშავდით automate deployment, ანუ ავტომატურ დანერგვებს, ხო? თავიდან გვიჭირდა მაგრად რა. იმიტომ რომ რავი, ნერგავ რა. მათ შორის DevOps-ებიც და ტესტ ინჟინერებიც რამოდენიმე POC გავაკეთეთ, აუხსენით ერთ გუნდში, რომ ამას თუ იზავ, შედეგს აღწევ ძალიან მარტივად რა, ანუ backstage გამოიყენე და პროექტი დაწყებული, ყველაფერი დამთავრებული, რავი, წამში გაგიკეთებს. ყველა სტანდარტს დაიცავს, ყველა ბიბლიოთეკას გამოიყენებს, რაც ბანკში არის და შენი დრო მცირდება ამითი რა, რაც უნდა გააკეთო, უფრო მეტ დროს დახარჯავ მე თვითონ პროდუქტზე და კოდზე. ნელ-ნელა ეგეთ პრაქტიკა რომ შემოვიდა, რომ თვითონ აზიარებენ, მე უფრო გამარტივდა რა, მაგრამ ვერ გეტყვი რომ ეგ ჩელენჯი არის. ყოველთვის იქნება ეგ ჩელენჯი და ციფრი მნიშვნელოვანია, რატო გეტყვით მეორე, როცა აკვირდები ციფრს, გინდა არ გინდა ფოკუსი მანდ გაქვს შენ. როგორც ლიდერს მათ შორის და როგორც გუნდს რა. როცა ციფრს არ უყურებ, ეგ ციფრი ბუნებრივად არასოდეს არ გაიზრდება რა. ან ციფრის უკან ხო შედეგია ხო, ან რაღაცის coverage მაგალითად რა და როცა ფოკუსირებულად ხარ მაგ მიმართულებით, მე ხვდები რომ რაღაცები უფრო სწრაფად ვითარდება, ვიდრე ამას ყურადღებას როცა მანდის არის რომ მე როგორც ინჟინერს ჩემთან არ უნდა მოვიდეს ნებისმიერი X ადამიანი და არ უნდა მითხრას რომ ჩემი მუშაობის და ეფორტის ერთადერთი მიზანი მხოლოდ არის ციფრი და ალბათ შენ ვთქვი რომ უნდა გაყიდოს კარგად ან მე უნდა გავიგო ის ციფრის უკან. ახე ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ აი მაგალითად CIO office-ი, მოკლედ CIO office-ი არის გუნდი, სადაც შედის ყველა ტექის ტექის leadership-ი არის მაგ CIO office-ში ჩვენთან და მარტო ჩვენ უყურებთ ციფრებს. ანუ ინჟინერი არ უყურებს ციფრებს, საერთოდ არ ადარდებს ინჟინერს იქ რა ციფრი დაჯდა რა, ავტომატიზაცია გაიზარდა, deployment-ი გაიზარდა, არ გაიზარდა. ანუ მაგას უყურებთ ჩვენ, რომ ჩვენ შევძლოთ დავინახოთ მთელი სურათი და ვიცოდეთ რომ მაგალითად პეტრესთან უნდა მივიდეთ და პეტრესთან უფრო მეტად სამუშაო არის, პირობითად ვიცახი, ან ვასოსთან უნდა მივიდეთ და ცოტა მარჯვნივ უნდა გაუხვიოს რომ ეგ ციფრი, თორე ინჟინერი რო იჯდეს და ციფრს რო უყუროს, რავი, მაგაში ფულს არავინ არ უხდის ინჟინერს რა. ინჟინერს უხდი რომ კოდი დაწერო და ლოგიკა ჩამოაყალიბო და ეგ მან პრობლემა ეს აი მე კომპანიას არ დავასახელებ, მაგრამ ეგეთი ექსპერიენსი იყო რომ თუ დეველოპერების თუ იცნება დეველოპერების ბონუსები იყო პირდაპირ პროპორციული რაღაცების coverage-ზე რა. აქედან გამომდინარე და ასევე მენეჯერების. აქედან გამომდინარე pushing-ი მოდიოდა დეველოპერებზე მენეჯერებიდან რომ მაგალითად აი სიტყვაზე ვთქვათ unit test-ები გქონდეს, მაგრამ ეს მენეჯერი აზრზე არ არის ეს unit test-ი რა თქმა უნდა რა. ან მარტო იმის მიზანი არის რომ წლის ბოლოს ბონუსი აიღოს და მე ან თან მithumedes AI-ის ერაში ვართ რა. ძალიან ჩვეულებრივად შემიძლია ტონა ლარში დავაყრევინო, დავაწერინო unit test-ები და ამას ხარისხი ან იქნება ან არა და მაქედან მოდის უბრალოდ ეგ. ეგ გამოცდილება ქონდა ჩვენს ხო გეონებით ახლა შეცდომებს ყველა უშვებს რა, ანუ აბსოლუტურად, მაგრამ დღეს სხვანაირად უყურებთ. დღეს უყურებთ
სტრატეგიულ მიზნებს და ინიციატივებს რა. ამ ინიციატივებს უყურებთ როგორც გითხარით CIO-ი უყურებს ამ ციფრებს და რიცხვებს, მაგრამ ინჟინერი აკეთებს იმას, რაც უნდა აკეთებდეს რა. ანუ ინჟინერი ფიქრობს ინიციატივის ჭრილში და არა ციფრში. ანუ ინჟინერი არც იცის ზოგ შემთხვევაში მისმა გაკეთებულმა ის ციფრი 0.1 შეცვალა თუ 2 შეცვალა. მისი ამოცანა რომ მის პროექტში და მის ასე ვთქვათ პასუხგებლობის სკოპში ეგ თემა დაალაგოს რა. ანუ unit test-ების თემაა coverage-ი, პირობითად ვიძახი, თვითმიზანი არ არის unit test-ი, ხო? თვითმიზანი არის ხარისხი. ხარისხიანი პროდუქტი გავიდეს და შენ თუ არ გესმის რომ unit test-ი, ნუ ეხლა unit test-ის გარდა კიდე ბევრი რაღაცაა, მაგრამ მინიმუმ თუ unit test-ს არ აკეთებ, ესე იგი დიდი ალბათობაა რომ პროდუქტი ვერ გავა ხარისხიანი მომხმარებლამდე და ამას თუ უხსნი და ცოტა სხვა როგორ თქვა ამოცანების KPI თუ ბონუს დაუკასკადირებ, მე სხვანაირად ხედავს ეს ხალხი. აი, წერან თქვი რომ developers-ო თვითონ მოვაყოლ, ანუ branching-იო მაგალითად. ხა მე ჩემი მაგალითად და მომაკითხო. ეხლა მაგალითად აი მოხვედი, შენ ხარ ჩემი რაღაცა არეალი სიტუაცია ავიღოთ და მეუბნები რომ რაღაცა ამ სტანდარტში ვждებით ეს branching-ია, მაგრამ მე ჩემი რაღაც აზრი გაქვს. აზრი მაქვს, ტექნიკური გამოცდილება მაქვს და გეუბნები რომ არ ვარ რა ეს და მე ცოტა ესე გავაკეთებდი. მაგის ვალიდაციას ამდენად შესაძლებელია რომ ეს ზემოდან წამოსული რაღაც სტანდარტი დაბლიდან ერთმა ინჟინერმა მოდიფიკაცია გაუკეთოს. ნორმალურ სიტუაციაში სანამ პასუხს გასცემთ, მე მგონია რომ ეგ უნდა წყდებოდეს ჩერეს კიდევ სხვა ადამიანი, ანუ ორი კაცი მივდივართ, ეს ამას და მესამე ტიპმა უნდა თქვას რატო და როგორ და იმის მიხედვით შეთანხმდეს გუნდი. ეგ არის გუნდურობა. მე ეგრე მგონია. ხო, ნახეთ, ძალიან რთული არის 1000 კაცში შეთანხმება, მან ხო მეთანხმები ხო? იმიტომ რომ ამ 1000 კაცში ყველა სხვადასხვა გამოცდილება აქვს, ხო? ვიღაცა სტარტაპში მუშაობდა, ვიღაცა კოდის იურიდიულ პასუხგებლობა რა არის, ეგეც არ სმენია არასოდეს. ვიღაცა არ ვიცი GitHub-ზე მუშაობდა, ვიღაცა GitLab-ზე, ვიღაცა open source-ის კონტრიბუტორი, ანუ უამრავი გამოცდილებაა. როგორც წესია, ნებისმიერი ტექნიკური ცვლილება, ეგ იქნება ინიცირებული ინფრას მხრიდან, DevOps-ის მხრიდან თუ development-ის მხრიდან, ან ტესტირების მხრიდან, პირველ რიგში თანხდება leadership-ის დონეზე. და მერწმუნე რომ თითო მიმართულების ლიდერიც არის პასუხგებელი და ატარებს თავის ინტერესებს, ხო? ანუ მაგალითად DevOps-ი რომ მოვიდეს და რაღაცა მოხარშოს, რაღაცა მოიფიქროს, იქ არეა ფიქრობს ამას როგორ თარგმნის ყოველდღიურობაში. როგორც წესია, ყოველჯერზე, როგორც წესი კი არის მანდატორი არის, რომ ხალხი უნდა შეთანხმდეს, პირველი დრაფტი მერე მიდის ეს ხალხი უშუალოდ იმ ხალხთან, ვინც ამაზე ამით უნდა იმუშაონ ყოველდღიურობაში. აი მან ხდება უკვე უკავშირის გაცვლა, ანუ ვიღაცა მონდომებული ადამიანი, რომელიც პირობითად ვიძახის, შინაარსი კარგად გაიგო, იძახის, რომ არა მე სხვანაირად მაგ ნახი და მაგასაც ითვალისწინებენ აუცილებლად და ისიც არ არის ეგრე, რომ რაღაცა შეთანხმებული წესი არის და იმას ბეჭედი დაერტყა და მორჩა რა, ანუ ის არ არის, რა ქვია. ხდება ხოლმე ამის გადახედვა, ცვლილებები წება. წესისთვის არ უნდა იყოს. არა, წესისთვის არ არის. მან თავარი არის, რომ თუ დღეს ვთანხმდებით, რომ ეს რა ვიცი, აქ უნდა იდგეს, მინიმუმ აქ უნდა იდგეს. ანუ თუ ვიღაცას გონია, რომ აქეთ უნდა გადავდოთ, შევთანხმდეთ და გადავდოთ. ანუ თუ ამას ფასი აქვს, value აქვს, რომ ეს აქეთ გადავდოთ, უნდა გადავდოთ აუცილებლად. ანუ ეგ არ არის, რა ქვია. კონსტიტუციასავით არ არის რა. შეიძლება ყველაფერი ექვემდებარება ცვლილებას რა, აბსოლუტურად რა. იური, მეც მაინტერესებს მე დიდი ის ვარ ხოლმე, მოხარული ვარ ხოლმე გუნდებში, როცა არის ხოლმე პლატფორმ თიმები რა. არ ვიცი, რამდენად არის ხოლმე TBC-შან, მე მინახია ბევრი კომპანია, რომელსაც ყავს მაგალითად მხოლოდ პროდუქტ თიმი და ჩავშლი რას უცხო. ან პროდუქტ თიმში უცხო developers ან ნებისმიერ ინჟინერს, რომლის ძირითადი მიმართულება არის პროდუქტის პროდუქტულად განვითარება. ანუ რაღაცა ისეთი ფიჩერს გაკეთებ, რომელიც პირდაპირ მომხმარებელი პირდაპირ მიდის მომხმარებელამდე რა და. მაგრამ არიან მე ამ გუნდებში ინჟინერები, რომელსაც ეს დიდად
мотивაციას არ აძლევს, არ უმატან უფრო აინტერესებს მაგალითად არქიტექტურული ან developer tooling-ი მაგალითად, რომ სხვა developer-ებს გაუმარტივოს საქმე, და ყველა პროექტში არის რაღაცა, რაც შეიძლება გაამარტივო ვიღაცისთვის, ხო? ანუ თქვენ თუ გაქვთ ეგეთი პლატფორმული გუნდები, მე არ მახსენდება საქართველოში კომპანია, რომელსაც აქვს platform team. ხო, ჩვენთან არის პლატფორმული გუნდები, მაგრამ თლათ ეგრე არ არის, როგორც თქვენ როგორც შენ იძახი, რომ დეველოპერებისგან შემდგარი ხალხი რა, ანუ არიან გუნდები, რომლებიც ძირითადად ფოკუსირდებიან მომხმარებლამდე რა უნდა გავიტანოთ, ანუ product development-ის ნაწილში, მაგრამ backstage-ში უკან არიან გუნდები, რომლებიც უფრო მეტად კონცენტრირდებიან და ფიქრობენ როგორ განავითარონ პლატფორმები, ხო? ანუ მაგალითად Elasticsearch-ი პირობითად რო ვთქვათ, რომელსაც იყენებენ უამრავი შენი კოლეგები .NET-ების მხარეს, სხვადასხვა ამოცანებისთვის, ის ხალხი იყენებს Elastic-ს, ხო? მერე back-ში ერთვებიან SRE ინჟინერი, ხო? ანუ site reliability ინჟინერი და ის site reliability ინჟინერი მერე ადგება developers და იქ რაღაცაზე ფიქრობენ რა. ანუ SRE-ებიც ყავთ. SRE ინჟინერებიც ყავს. ოღონდ ცალკე არიან გუნდებში არ არიან პირდაპირ, არიან ცალკე DevOps-ის გარეთ არიან. იმიტომ რომ DevOps-ი ძირითადად ცხოვრობს ჩვენთან COE-ის პრინციპით, Center of Excellence, როცა გუნდებთან ახლოს არიან DevOps-ები რა და SRE არის ცალკე ცენტრალიზებულად მართვადი გუნდი არის, ჩემთან არიან და ეგ ხალხი უფრო მეტად ფიქრობს, აი შენ რო კოდი დაწერე, მაგალითად რაღაც მემორიში გამასვა გაქვს, პირობითად ვიძახი, ან რაღაცას ცუდად იყენებ, ან გამოძახებები გაქვს 700 და უნდა იყოს, არ ვიცი, 100 პირობითად ვიძახი. მერე ეს ადამიანი მიდის ამ გუნდთან და უკვე გუნდს ემუშავება, რომ აი აქეთ რაღაცა დასაფიქსი გაქვს, აქეთ რაღაცა გასასწორებელი გაქვს რა. SRE-ის ბექგრაუნდები რა არის ხოლმე? შეიძლება დეველოპერი გახდეს SRE? კი. კი. ყავთ ეგეთი кейსები, მაგრამ მე ეგროლი ხო Google-მა შექმნა, ესე მაგრამ ეგროლი Google-მა შექმნა თავის დროზე ზუსტად იმიდან გამომდინარე, რომ გუნდი როცა ფიქრობს მხოლოდ სწრაფი პროდუქტის განვითარებაზე, ყოველთვის გეფი ხდება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების, როგორც scale-ი, ხო? როგორც აი მაგალითად დღეს შავი პარასკევის გაგანია დღე არის, ხო? ანუ თაშორს ეს ძალიან საინტერესოა. ხო, იქ ვიღაცა ზის და მანამდე იჯდნენ 2 თვისგან, 2 თვით ადრე და იქ კონკრეტულ გუნდებს დაადგენენ, რომ აი აქ რაღაცები მოდი ერთად გავასწოროთ. რომ დღეს გავუძლოთ, ხო? ხო, რაღაცა ქენი, იმიტომ რომ რაღაცა მასშტაბში ვხედავთ, რომ ვერ მასშტაბირდება იქ რაღაცა შევცვალოთ. დღესაც ლაივია, ლაივს გულისხმობ, რომ ლაივში სხვადასხვა პროცედურების დაცვით თანხმდებიან და რაღაცებს აკეთებენ. ეგ როგორ არის ოპერაციებში, ანუ ვიღაცა ერთი ადამიანი მორიგები არიან, ხო, ვინც ყველაფერს აკონტროლებენ? ხო, შეიძლება რაღაცა ღამის 4-ზე რაღაც დაწვეს რა. ჩვენ გვაქვს პრინციპი you build you run. ანუ გუნდი რაღაცას ქმნის და ის მართავს, მაგრამ მაგის უკან ბევრი რაღაცა ხდება, ხო? ანუ არიან ძირითად შემთხვევაში ინჟინრები, SRE ინჟინრები, DevOps ინჟინრები, Cloud ინჟინრები და DevOps platform ინჟინრები კიდე ცალკე, რომლებსაც აქვთ shift-ები რა და ზუსტად ვიცით ღამე ვინ არის on call, რომ არ უნდა წახვიდე და არ უნდა დალიო. ეგ არ ნიშნავს, რომ ეხლა ზის და რაღაცას უყურებს. ძალიან ბევრი რამე ავტომატიზირებულია და notification-ები და alarming-ი და alerting-ი მოწყობილია და გუნდი ხვდება, რომ რაღაც ყურადღება უნდა მიაქციოს რა. ოკეი. ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ წლის ჭრილში მივახციეთ 99.88 გრადობის availability. High availability. ხო, წლის ჭრილში ბანკის მასშტაბით, ციფრული სერვისების მიწოდების კუთხით. თუ ხარვეზები რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო ეს სხვადასხვა ინიციატივები შემოდის, რაც ხარისხთან გრადობაზე არის, მით უფრო მეტად უხარვეზო, ასე ვთქვათ, ბაგის გარეშე კოდი გადის მომხმარებელთან. მე მაინტერესებს ეგეთი რაღაცა. 1000 კაციანი ტექი როდესაც ყავს და ამგვარი დიდი
გუნდები დაყოფილი და თანამდებობები ეს გასაგებია. მე მაინტერესებს თვითონ აი უშუალოდ ლეგასის ჭრილში რა. ეხლა TBC შეიქმნა, აი აგერ ერთ-ერთი სტუმარი ყავდა გიორგი მამალაძე, რომელმაც გითხრა პირველი CIO იყო, მე მგონი გიორგი. ხო, ეგ არის, ოდის ვატაშორის ამთქვამს. იგი პირველი CIO იყო. აგრო რაღაცა 95-ში ვიყავიო პირველი და რაღაცა ნუ მოდის ამდენი წელი რაღაცა. მე ვერ დავიჯერებ იმას, რომ ლეგასის ცნება TBC-ში არ არსებობს და მგონია, რომ არის რა. თან ისიც ვიცი, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებზე ხარ ძალიან ბევრზე და cloud-ზე ხარ უმეტესწილად რა. აი on-premises ნაწილზე ზოგადად და როგორ ხდება ამისი მენეჯმენტი, საკუთარი on-premises აქვს ხო TBC-ს როგორ ხდება. აი როგორ ხდება ეს legacy-ს ის და ხო რატომ თქვა არ ხდება პირობითად მისი გადაწერა, არ უღირს ბიზნეს თუ როგორ არის ეგ თემატიკა. ხო, ნახეთ legacy შეიძლება 2 წლის ან დღეს რო რაღაც პროდუქტი შევქმნით, შეიძლება 2 წელიწადში legacy დავარქვათ რა. დღეს ბანკში აი ტელეფონი ავიღე სტატისტიკას შევხედო რომ არ მოგატყუოთ 91% არის in-house development-ი სისტემების. ანუ ეს იმას ნიშნავს რომ რა legacy-ც არის, ეგეც ჩვენი მართვის ქვეშ არის რა და თუ რამე დღეს legacy არის მხოლოდ იმიტომ რომ ამის პრიორიტეტი და საჭიროება არ არის რომ შეცვალო. თუმცა მან ირთვება ის ნაწილი რომ ყოველას ყოველ ჯერზე უნდა რომ რაღაც ახალ სათამაშოები, სათამაშო ცუდი ნათქვამია, მაგრამ რაღაც ახალ ტექნოლოგიებთან და ასე შემდეგ ითამაშონ რა, მაგრამ არის ხალხი, ვინც ბედნიერია და მშვიდად არის რა, ანუ 1000 კაცია ყველა ეს ნახავ. ხო, არის. კი, ეგ გამოწვევა არის, როცა მაგალითად ერთ-ერთი გუნდის წევრი არის დემოტივირებული, იმიტომ რომ რაღაცა ლეგასიზე უწევს მუშაობა, მერე უკვე უწევს, ასე ვთქვათ, მიმართულების ლიდს ამაზე მუშაობა, რომ ეს ხალხი რაღაც როტაცია გააკეთოს და მოიწინონ და რაღაც ახალ პროექტებში ჩაერთოს და გუნდიდან გუნდში და ასე შემდეგ რა. ეგ არის გამოწვევა, მაგიტომ ვიძახი რომ ლეგასი გააჩნია რას ვეძახით ლეგასი რა. ეხლა 3 წლის უკან ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ უნდა ვიყოთ დამოუკიდებლები. დამოუკიდებლობა ნიშნავს იმას, რომ რასაც ვაწვდით მომხმარებელს, ქმნით ჩვენ. ეს ნიშნავს იმას, რომ დღეს მაგიტო გითხარით ეგ ციფრი, ძალიან დიდი არის პენეტრაცია in-house development-ის, თუმცა მან ფანატიზმით არ მივდივართ, ხო? ანუ ეხლა მე პური უნდა გამოცხოს პირველ რიგში, ხო? ანუ ბანკი კონცენტრირდება იმ პროდუქტებზე, რომელსაც ვაწვდით სერვის მომხმარებელს. იქ დამხმარე ბევრი სოფტი გვაქვს, უხეშად ვთქვათ, რომელიც არის დამხმარე და არ არის ბიზნეს დრაივერი და არ ვაწვდით მომხმარებელს. მაგალითად, ინტერნეტ მობაილ ბანკი სრულიად ნულიდან დაწერილი არის ჩვენს მიერ 2 წლის უკან. წელიწად ნახევრის უკან დამთავრდა ეგ პროექტი სრულიად სხვა არქიტექტურით, სხვა მიდგომებით ნულიდან არის ჩამოყალიბებული. სავარაუდოდ ისეთი სერვისები ან ისეთი ტექნოლოგია იქნება ლეგასიასაც კი აქ საუბარი მაქვს როგორ ლეგასიზე ანუ ძალიან ძველ ლეგასიზე 20 წლის წინანდელზე რომელსაც არ გაქვთ ეგეთი 15 რა. ჩვენ ალტასთან გვაქვს თანადეველოპმენტი, ეგ დასამალი არაფერი არ არის, ხო? ანუ ალტასაც აქვს ხო ლეგასი რა, მაგრამ ეგ ლეგასიც ალტას მხარესაც იცვლება და ამ თანადეველოპმენტის მთელი მუღამიც ეგ არის, რომ შენ შეგიძლია რაღაცები თავის სტანდარტებით მოარგო და წაიყვანო რა, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიაუნებით, ახლა ცხოვრება ისე განვითარდა, რომ დღეს დაწერილი კოდი 2 წელიწადში შეიძლება ლეგასი გახდეს, ხვდები? რავი, ახლა AI აგენტები წერენ უამრავ რაღაცას, ხო, რომ მოინდომო ბევრ რამეს დაწერ რა და ამიტომ დღეს რაც არის დაწერილი 2 წელიწადში რამდენად ლეგასი იქნება ეგ უკვე ის არის რა. მაგათ საინტერესო რაღაცას შევეხეთ ახლა legacy წეგან ასე თქვით ხარვეზებზე ცოხსენთ და ანუ ყველა საინტერესოს ხოლმე ზოგადად ასეთი დიდი ბანკები როგორ უმკლავდებიან უსაფრთხოების რაღაცა შეეტევებს ან რაღაც blind spot-ები მაგალითად მე როგორც ვიცი TBC-ს ყავს ცალკე security team-ი ხო? რაც pentesting-ს აკეთებენ, იმიტომ რომ მე ვიყავი თქვენს რაღაც hackathon-ს. ხო, CTF თუ ხო, Kegeflex. მაგარი რაღაც გავახსენე სანამ მიპასუხებთ. გიორგი მამალაძემ რო გითხრა პირველი ATM-ი რო დავდგით ავტომატიზმს ეს რო ხალხიო. აი გავახსენე და
ხო და მე მაინტერესებს ანუ ზოგადად რა ისეთ საფრთხეებს აწყდება ხომ თუ შეიძლება ამის ხმამაღლა თქვა რა აი რა არის ხომ ძირითადი ხომ რასთან უწევთ ხომ ამ ხალხს ბრძოლა რა და რა უსაფრთხოების ჩელენჯები არის ხომ რა ან მაგალითად ახლა რამდენიმე ხნის წინ გავცელდა ინფორმაცია რაღაც npm package იყო რომელიც data-ს ლიქავდა open source იყო და რავი dependency თქონდა ძალიან დიდ კომპანიას. ხო, ახლა ეს supply chain-ი კიდე ცალკე თემა არის რა და მანდაც შემოდის სხვადასხვა პრაქტიკები. ჩვენთან InfoSec-ი ცალკე მდგომი მიმართულებაა. ეგ არის იმით გამოწვეული, რომ რისკები სხვამ უნდა გადაასხვიოს, ანუ არ შეიძლება რომ შენ იყოს შენივე თავის, როგორ თქვა, შემომწმებელი, ხო, ესე ვხეშა თქვა. თუმცა მანდაც არის მეორე ნაწილი, რომ რახან შენ პროდუქტზე კონცენტრირდები და პროდუქტს ამვითარებ, შენ თვითონაც ფიქრობ უსაფრთხოებაზე და ამ უსაფრთხოების ნაწილი ძალიან ბევრი შრისგან შედგება, ხო? ანუ არ არის ეგრე, რომ რაღაცა კონკრეტული ხელსაწყო მოიტანე და ამან ყველაფერი მოგიგვარა, ხო? ანუ ის შეიძლება იყოს, როგორც ეხლა ახსენეს supply chain-ი, ხო, რაღაცა MPN-ში იყოს, რაღაცა კოდში იყოს, შეიძლება რაღაც backdoor-ი, ბევრი რაღაცაა. ეხლა ამაზე ისეთი თემაა, დეტალებში ვერ ჩავალ, მაგრამ ძირითადად ალბათ რაც ყოველდღიურობაში ხდება, ეს არის social engineer-ია. ეგ არის ყველაზე მძიმე, იმიტომ რომ phishing-ი, ხო, იმიტომ რომ ადამიანი მაინც ყველაზე სუსტი რგოლია ამ უსაფრთხოების ნაწილში. და ნუ ეს DDoS-ები რა, ეს რომ აიმუნობენ ყოველჯერზე, ცდილობენ რაღაც დაგაწვინონ, მაგრამ ხშირია ხოლმე ეგ დღეში გვაქვს 5-დან 8-მდე რა. დღეში. ანუ შემთხვევა ყოველ დღე, ხო. ხო, მაგრამ მაგის პრევენციისთვის ხო ბევრი ხელსაწყო არსებობს cloud-ის პირობებში მithumetes. კი, რა თქმა უნდა, ხო. ჩვენ ვიცავთ თავს ძირითად შემთხვევაში ფრონტი ესე დავარქვათ. პირველი დაცვის ხაზი არის AWS-ის DDoS shield-ი. და ნუ მაგის უკან ძალიან ბევრი სხვადასხვა შრე და ხელსაწყო არის, რაზეც მოდით თავი შევიკავოთ, ხო? ანუ ეს AWS ახლა ცნობილია რა, რომ შეხვიდე ახლა mobile app-ზე, მიხვდები რომ AWS-ზე გვაქვს დახოსტილი და ეგ ახლა ისეთი არის. უსაფრთხოების ნაწილი პროცესის ნაწილია თუ არქიტექტურის? ხო, ძალიან ჩამჭრელი კითხვა არის რა. It depends რო იტყვიან რა. ზოგ შემთხვევაში გუნდი არ ფიქრობს მაგაზე ვადებიდან გამომდინარე, ესე ვთქვათ, რომ მალე გაიტანო პროდუქტი. თუმცა გზად, აი წეღან ახსენეთ, ხო, ანუ გზად მერე ხდება სხვადასხვა quality gate-ები, ხო? და მაგალითად ერთ-ერთ quality gate-ში არის რაღაცების შემოწმება, პირობითად ვიძახი, მეორეში კიდე რაღაცის შემოწმება და გინდა არ გინდა რომ გაიარო ეს CI/CD და პროდამდე გაიტანო შენი ხელსაწყო რაღაც უსაფრთხოების ნორმებს და სტეპებს უეჭველი გადიხარ, ანუ ეგ მანდატორი არის რა. ამის მერე production-ზეც ტრიალებს, რასაც runtime-ებს ეძახიან და მუდმივად აკვირდება, ვთქვათ, ჩვენთან ძალიან დიდი პროცენტულობით გვაქვს მიკროსერვისები, CarWise, რასაც ვეძახით, ხო? და მანდაც თავის სხვადასხვა აგენტებია, რომელიც ყოველ ჯერზე უყურებენ იქ პაკეტი როგორ არის, რანაირად არის და ასე შემდეგ. ოკეი, რასკები. ზოგჯერ არის ვალს, როცა იკიდებენ, ესე ვთქვათ, ხო, depth, ხო, და ნუ ამ depth-ს აქვს სხვადასხვა სიმძიმე რა, ანუ გააჩნია რა კრიტიკულობის და ეხლა თუ რაღაცა თეორიული რისკია, ეგეთებიც არის, ხო, ბევრი. მაგ თეორიულ რისკებს მაინც არავინ თვალებს არ ხუჭავს, მაგრამ რაღაც ვადას აძლევენ, მაგრამ თუ ეს არის urgency და critical, არის იმის პრაქტიკაც, რომ რავი, არანაირი სპრინტი და არანაირი ის არ მაინტერესებს. დაჭიქით ჯერეს მოვაგვარეთ, მე პროდუქტზე ვიფიქროთ. Agile coach-ი არ მეჩხუბება მაგ შემთხვევაში. როგორ? Agile coach-ი არ მეჩხუბება მაგ შემთხვევაში. Agile coach-ი ვერ გეჩხუბება. Agile coach-ის თვითმიზანი ხო არ არის პროდუქტი ცუდი გაიტანოს, ხო? ანუ Agile coach-ის თვითმიზანია გუნდი ჯანსაღად მიიღოს გადაწყვეტილება. ნიკეს ჯოჯოხეთია Agile coach-ი და მაგითო ახსენა. ცუდი გამოცდილება. მე რომ ასე ვარ რისერჩერდი შენზე და ზოგადად TBC-ზე რაღაცებს, ეგეთ რაღაც ინფორმაციას დავაწყდი გუშინ, რომ რაღაც Google-ის award-ი გაქვთ აღებული. Dora, ხო, მე მგონი. არის Dora. ხო, მაგაზე მე პირველი გავიგე და მაგაზე მოვიყავი ერთი-ორი წუთი როგორ აიღეთ ეგ award-ი და რას ნიშნავს ზოგადად. Dora არის ზოგადად DevOps პრაქტიკები, ეგრეთ წოდებული, ხო, კულტურა. ეხლა
წლიდან წლამდე DevOps-ი აღარ ხდება DevOps ინჟინრის საქმე, ხო? ანუ ნელ-ნელა დეველოპერებიც ხვდებიან, რომ DevOps-ი არ არის ინჟინერი, ანუ DevOps-ი არის პრაქტიკა, ხო, მეთოდოლოგია და ჩვენ 2 წლის უკან თქვით, რომ ძირითადი ციფრები, ეხლა რაც ახსენე, რომელიც ინჟინრებს არც ისე მოსწონთ, უნდა გავსწორდეთ და benchmark-ი იქნება ჩვენი software development performance-ის ნაწილში DORA მეტრიკები. DORA მეტრიკა არის 4 პარამეტრისგან შედგება, 2 არის მიზანმიმართული სისწრაფეზე და 2 არის მგრადობა სტაბილურობაზე. და ძირითად შემთხვევაში გუნდებს, ასე ვთქვათ, ვაფასებთ მათ სიჯანსაღეს ამ DORA მეტრიკებით რა, ანუ რამდენ ხანში ერთხელ ნერგავენ რაღაცას production-ზე, რამდენად სწრაფად ნერგავენ ამას, რამდენი fail rate-ია, რამდენად სწრაფად აღდგენენ სისტემას, ხო, fail-ის მერე და რამდენად ხშირია, როცა გაიტანეს რაღაც არც ისე კაი რა, ხმარებლამდე. ანუ ძირითადად ამ 4 მეტრიკისგან შედგება. ეგ არის სოფლიოში მიღებული პრაქტიკა არის, თუ როგორ ზომა უცვლის სიტყვა არის, მაგრამ როგორ აკვირდები, როგორ ვითარდები სხვადასხვა მიმართულებით და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ძალიან დიდ scale-ზე გადიხარ და მასშტაბზე. ახლა ჩვენ წეგან იკითხე, როგორ მართავთო ამ ხალხს, ხო? ეგ არის ერთ-ერთი ნაწილი, რომ ვიცოდეთ მაგალითად ვის სჭირდება დახმარება. რა ნაწილში მაგალითად ვიღაცა თუ ვერ ნერგავს, ესე იგი რაღაც პრობლემა არის, ხო? ანუ სპრინტი მიდის, ვერ დანერგე, რაღაცა ვერ გვაქვს საქმე კარგად. ან სპრინტი გვაქვს, დანერგე, მაგრამ დანერგე და ცუდი გაიტანე, პირობითად ვიძახი. ან დანერგე და აღდგენის დრო ძალიან დიდი არის, ხო? ანუ მან იმდენად ბევრი რაღაცისგან შედგება და მე თანაკვეთად ძალიან ბევრ კომპონენტზეა, რომ მე გიწევს არქიტექტურის ცვლილება, მე გიწევს ინფრასტრუქტურის ცვლილება, ხო? ანუ შენ თუ მაგალითად დეველოპერს არ მიეც საშუალება rollback-ი გააკეთოს, მაშინ fail recovery rate-ი გაგიპუჭდება, ხო? იმიტომ რომ რავი დეველოპერი შეიძლება იჯდეს რავი ბაკურიანში თხილამურების მერე და გადაწყვიტოს საღამოზე დავნერგავ რა. პირობითად ვიძახი, მაგრამ ეგ ხო არ ნიშნავს, რომ DevOps-იც უნდა იჯდეს მასთან ერთად იმავე ბაკურიანში და თუ რაღაცა გამაზა, რომ DevOps-მა ის rollback-ი გააკეთოს, ხო? ამის ყურებით და ამაზე გასწორებით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სტრატეგიული გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ მეტი ავტონომიურობა მიგვეცა გუნდებისთვის, მაგრამ ეს პარამეტრები პირიქით გაეზარდათ რა. ჩვენ გავიმარჯვეთ ინგლისურად ძალიან მძიმე ის არის სიტყვა არის რა, მაგრამ შინაარსი არის ესეთი ავტონომიური გუნდების მართვა და შედეგის მიღწევა რა. მაგ კატეგორიაში გავიმარჯვეთ. მარტივი იყო, მარტივი რა, ანუ წარმოადგინეთ ჩვენი data, ჩვენი შედეგები, ჩვენი velocity, როგორ განვითარდით, რა შედეგები გვაქვს, ციფრები, ხო? და მაგით, ნუ, მე ვიღაცა კომისია დაჯდა რაღაცებზე იფიქრეს და თქვეს, რომ კაი ბიჭები ხართ. მან მაგის ვალიდაცია არსებობს, რომ ხომ არ მატყუებენ ჭალებში. არა, მაგას არა მარტო აწვდი, არამედ იქ ტიპები მოდიან და მანახე რა. სად არის და როგორ არის, ხო? შესაბამისად, ხო, ამ დროს კომპანიასაც უნდა ჰქონდეს რაღაც ესეთი სისტემა, რომელშიც ეს ყველაფერი მარტივად ეწერება, რომ სხვასთან მივიდეს და აი, ეს მოხსაკეთებული ქნას. ხო, ეგ არის ციფრები, რასაც არ მოსწონს ინჟინერს. მაგრამ ალბათ დიდ ბიზნესებს და TBC scale-ის დონის ეგ აი, ნახე, მარტივი მაგალითი რო ვთქვათ რა, ჩვენ ხო ვახსენეთ, რომ ავტონომიური გუნდები არიან და ძირითად შემთხვევაში გუნდი ფიქრობს, როგორ გაიტანო პროდუქტი სწრაფად, ხო? პროდუქტი სწრაფად რო გაიტანო, ამავე დროს შენ გჭირდება, რომ ის პროდუქტი ხარისხიანი იყოს, რავი, მასშტაბირებადი, ბევრი სხვადასხვა თემა არის, ხო? შენ თუ არ იცი ციფრი, არ შეგიძლია მიხვიდე და მაგის რეპრიორიტეტი გააკეთო. მაგალითად ბიზნესს უთხრა, რომ აი, ნახე, აქეთ შენ ძალიან გიჭირს. მაგალითად, რავი, fail recovery rate-ი გაქვს, რავი,
12 საათი და ამ დროს ჩვენი მოთხოვნაა და ჩვენი სურვილია რომ 1 საათში ვაღდგენდეთ ყველაფერს რაც კი არსებობს. დღეს ვარ დასულები 45 წუთზე საშუალო ბანკის მასშტაბით. ძალიან მაღალი ციფრი არის ელიტ კატეგორიაში. ეს არის რომ ფეილი გაქვს და 45 წუთში უეჭველი აღადგენ ამას რა. და fault tolerance-ის ვარიანტი. ხო, შენ თუ არა გაქვს ეგ ციფრი, ბიზნეს ვერ ეტყვი რომ მეგობრებო პრიორიტეტი არის გასაკეთებელი და აქეთ ყურადღება არის მისაქცევი რა, იმიტომ რომ ინჟინერმა რო უთხრას, მან მოხდება წეგან რაც თქვით, ხო, ანუ მენეჯერი ეთქვის, მიდი ახლა პროდუქტი გათავეს და გავიტანოთ. როცა ხედავს სად რა გაქვს, მე წერტილოვნად შეგიძლია უფრო მარტივად გაასწორო რა. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა გადავიდეთ AI-ზე. და მე დიდი ხანია მაინტერესებს ზოგადად დიდ კომპანიებში რაღაც 2 წლის წინ ამას ყველა რაღაც ჰაიპა და თვლიდა, მაგრამ დღეს მივხვდით რომ ჰაიპი არ არის. და ზოგადად ძალიან დიდი პრობლემაა ეხლა მაგალითად data leaking-ის მით უმეტეს ტივისნაირ კომპანიაში, რომ მაგალითად რავი დეველოპერი უბრალოდ მოაკოპირებს მთლიან კოდს, ან რავი აგენტს გაუშვებს კონკრეტულ რეპოზიტორიში და წავიდა ამუშავებს AI-ის აგენტს და ყველაფერი სადღაც მიდის და ერთმა უწყეს იქ ვიღაც ვინ რას ტრეკავს, როგორ ტრეკავს. როგორ იყენებთ ზოგადად AI-ის მაინტერესებს და რამე წესები თუ გაქვთ ან სამომავლოდ როგორ ხედავთ და ნუ ძირითადად მე კიდე თავარი კითხვა იქითკენ მიყავს რომ ზოგადად თუ ფიქრობს ესეთი დიდი კომპანიები რომ საკუთარი ლოკალური large language მოდელები ქონდეს რაღაც საკუთარ hardware-ს გაშვებული. ხო, ალბათ ბოლოდან დავიწყებ თავის მოდელებზე. მე გეტყვით ჩვენ როგორ წარმოგვიდგენია და ჩემი პირადი აზრი არის, ხო, ეგა, რომ დღეს იმის საშუალება არ არის, საჭიროება არ არის, რომ კომპანიებმა ინვესტიციები ჩადონ თავის on-prem data ცენტრებში და LLM-ები თალონ იქ თავისთვის რა. ეს არის ყველაზე ჩემი აზრით ყველაზე უაზრო ნაბიჯი AI-ის განვითარების, იმიტომ რომ შენზე უკეთესად სხვები აკეთებენ და შენზე მეტი ფული აქვთ. მეორე კიდე რაც არ უნდა გააკეთო, შენ იმ შედეგს ვერ მიიღებ, რაც შენ გჭირდება რა, იმიტომ რომ მოდელებს ძალიან დიდი რესურსი სჭირდება, ძალიან ბევრი ინვესტმენტი სჭირდება, ძალიან ბევრი დრო სჭირდება და ამ დროს დიდი კომპანიები ამას 3 თვეში ერთხელ რაღაცას გაგინახლებენ და შეიძლება out of date იყოს შენი ტრეინინგ მოდელი. ეს არის ჩვენი ხედვა, ანუ თუ რამე AI-ში გჭირდება, ვიყენებთ cloud service-ებს. რატო cloud service-ებს? იმიტომ რომ მიწაზე ინვესტმენტის გაკეთება ციკლი არის ძალიან პატარა, ხო? ანუ ციკლი გულისხმობ რკინის გამოთვლითი რესურსების მასშტაბირება დღესდღეობით იმდენად სწრაფად ხდება, რომ წელიწადი და 2 თვეზე არის დასული, ხო? ანუ მაგალითად დღეს თუ რაღაც ჩიპი იყიდე, წელიწად და 2 თვეში ის უფრო ახალი და უფრო ძლავრი ჩიპი გამოვა. შესაბამისად ეგ ტყუილა ინვესტმენტი არის cloud-ის ნაწილში. მეორე კიდე რამდენად ამის როგორ თქვა ბიზნეს кейსად გადათარგმნი ამ ნაწილს, ხო, ეგეც ხო ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და სანამ აი ამ ციკლს გაივლი, ორი რამე მოხდება. ან რასაც დაატრეინინგებ მოდელს, გამოიყენებ და ის ინვესტიცია უკვე დღესდღეობით აღარ იქნება, ასე ვთქვათ, მაღალ წარმადი და მოგიწევს კიდე ინვესტიციის გაკეთება, ან მოხდება ის, რომ ბიზნეს кейსში ამას ვერ გადათარგმნი და ტყუილა დახარჯული ინვესტიცია იქნება. Cloud-ის შემთხვევაში pay as you go მოდელით მიდიხარ, ხო? ანუ გაუშვებ რაღაცას, გამოგადგა ბიზნეს кейსში თარგმნე, ფულს იხდი. არ თარგმნე და დაკეტავ და რაღაც დროის განმავლობაში თანხას გადაიხდი. ამიტომ ჩვენი ხედვა არის, რომ AI-ის ნაწილში on-prem-ზე განთავსებას არ ვაპირებთ. მეორე კიდე უფრო დავაზუსტო, რაც მე ვიგულისხმე. მე ის არ მიგულისხმე, რომ თქვენი რაღაცა მოდელი გქონდა და ის ატრენინგოთ. მე უფრო ვიგულისხმე, რაც open source მოდელები რაც არის რა, ლამა, DeepSeek-ი უბრალოდ ის ავიღო და მე რომ ფული არ ვხარჯო სერვისებში, რაც hardware-ში გაუშვა ესენი რა. ხო, მანდაც იგივეა. მანდაც იგივე პრინციპი არის, რკინა არის. on-prem-ი ალბათ ნებისმიერ შემთხვევაში გაცილებით უფრო ძლიერი იქნება, იმიტომ რომ იმის გაგრილება, იმის გარემო, იმის მასშტაბზე ვერ გახვალთ. იმ მასშტაბზე ვერ გახვალთ. მარტივად რო ვთქვა, დღეს data ცენტრის სტანდარტი არის დაახლოებით 7 კილოვატიდან 11 კილოვატამდე per reg სტანდარტი ახლა
არის 15 და 25 და AI სჭირდება 100 კილოვატი, ხო? ანუ ხდებით, ხო? ანუ 10 ჯერ მეტი გაგრილება და ელმომარაგება გჭირდება ერთ კარადაზე. ეს ნიშნავს, რომ სულ სხვა ტექნოლოგია უნდა შეარჩიო, წყლის გაგრილებაზე უნდა გადახვიდე, დატა ცენტრის შესაბამისი უნდა იყოს და ბევრი სხვადასხვა თემა იჭდება. Cloud-ის შემთხვევაში, რავი, ეხლა ისინი სხვა მასშტაბზე არიან, სხვა scale-ზე არიან, ხო, შესაბამისად მარტო ერთ კლიენტზე არიან, ხო. მეორე კიდე scheduling-ის პრინციპი არსებობს, ეხლა ის არის ფიქრობთ, რომ ეხლა ვიღაცა რო AI-ის იქ თლის თავისთვის data centers აშენებს და თლის. არის data centers, სადაც აქირავებენ ამ სერვისს, შენ მოდელს დაატრეინინგებ, შედეგს გამოიტან, მერე უშვებს სხვაგან რა და ეგ არის ჩვენი. თემა ინტერესებს. ანუ ეხა დეველოპერები TBC-ში რა. ანუ ესე მე შემიძლია მაგალითად მე კლოდი მევასება მაგალითად კლოდს ვიყენებდე ვიღაცა OpenAI-ს იყენებს ვიღაცა Copilot-ს ვიღაცა Gemini-ს რა ანუ ესე არის თუ რაღაცა უგნებით რომ არ შეიძლება ჩვენი კოდი მაგალითად რომ ამას მისცი ამას პრომპტზე აი ჩვენი ლიცენზირებული რა Copilot-ია და ეს გამოიყენა მე ვიყავ მუშაობ ძალიან ცოტა ხანი ერთ-ერთ კომპანიაში სადაც მეც ვიყავი ეგრე და AI აკრძალული ჰქონდა ხო, AI ჩვენთან აკრძალული არ არის. AI-ს ვცდილობთ რომ არ შევზუდოთ, თუმცა AI-ს ვცდილობთ რომ მართოთ. ეგ არის ორი სხვადასხვა პრინციპი არის რა. ერთი არის სტანდარტები, მეორე არის შეთანხმება InfoSec-თან, რომ ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი ხელსაწყო და რაღაცა არჩევანი საშუალება რა, თამაშის ექსპერიმენტების. და მან ხდება შეთანხმება, რომ მაგალითად ეს ფოკუს ჯგუფი A პირობითად ვიძახი, თამაშობს კლოდზე პირობითად ვიძახი. ვიღაცა სტანდარტად არის Copilot-ი. ჩვენთან არის სტანდარტი Copilot-ი დღესდღეობით და Copilot-ის ათვისება გვაქვს საკმაოდ დიდი. არის ეგეთი success rate-ები, Copilot-ი თუ გამოვიყენებიათ, მან success rate-ი არსებობს. ნებისმიერი code development-ი რო დავარქვათ, success rate-ი არის რამდენ prompts კითხავ და რამდენი დაგიბრუნა და ის რამდენი შენ გამოიყენე რეალურ პროცესზე. შემდეგ წელს გვაქვს ტარგეტი, რომ მთელი ინჟინერები დავფაროთ, ანუ ყველას მივცეთ ამის შესაძლებლობა კორპორატიულის ფარგლებში, შესაბამისად დაცული, შეთანხმებული ყველა უსაფრთხოება გავლილი, თუმცა ნელ-ნელა სხვადასხვა ალტერნატიულ ხელსაწყოებსაც ვიყენებ. მაგალითად, კლოდი ნელ-ნელა ეხლა გუნდები მუშაობენ, ვცდილობთ დავინახოთ როგორ შეიძლება ამ კლოდის მთლიანად მასშტაბზე გავრცელება და პარალელურად ვცდილობთ როგორ შეიძლება ეს მოვაქციოთ უსაფრთხოების ჩარჩოებში რა. არ არის ეგრე რომ ვზღუდავთ რამეს, არაფერს არ ვზღუდავთ მაგ ნაწილში, მხოლოდ ვცდილობთ რომ მართოთ ეგ უსაფრთხოდ, რომ ვიღაცა data leakage არ მოხდეს, რაღაცა არ გაგვექცეს და მან მეორე თემაც არის, ნახეთ AI-ზე ჩვენ მარტო საუბრობთ AI governance-ის ნაწილში, ხო, მხოლოდ. მაგრამ მეორე არის ხალხის განვითარება. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, რომელზეც ძალიან ცოტა ხალხი ფიქრობს რა. შენ თუ მიეცი აგენტები juniors, ის junior გახდება, სულ junior-ი იქნება რა. მაგრამ შენ თუ აძლევ seniors ეჩითება ძალიან ბევრი junior. და seniors უკვე შეუძლია უფრო მეტი დაფიქრდეს, თქვათ, ლოგიკაზე, არქიტექტურაზე და აგენტებმა გაუკეთონ ის რუტინული რაღაცები, რაც პირობითად მაგას როგორ აკონტროლებს junior აგენტს გამო Copilot-ს გამოიყენებს თუ არა? ვიყენებთ კარგად ციფრები. ამ ეპიზოდის ტაიტლი იქნება ციფრები. ხო, არ გინდა ციფრები, მე ძალიან არ მომწონს, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ გეუბნები, ციფრი მნიშვნელოვანია, ანუ Copilot კორპორატიულში შეგიძლია ნახო, მაგალითად, ვინ რას იყენებს, როგორ იყენებს, რა თვისება აქვს, თამაშობს თუ არ თამაშობს და ამას იმიტომ კი არ კეთდება, რომ ეს რაღაც მართოა, აი, პირიქით, შენ ოღონდ გამოიყენე. ანუ ეგ მიდგომა გვაქვს TB-ში, ოღონდ გამოიყენე, მაგრამ მან თავარი არის, რომ ჯუნიორი არ დაგრჩეს ჯუნიორად, ხვდები? ანუ ძალიან დიდი პრობლემა. ეგ ყოველთვის პრობლემაა და მაგითო ვიძახი, ანუ ამას თუ ორგანიზაცია არ აქცევს და ხაიპად ადგება ისევ, რომ AI, ხო? ინტერნალ განვითარება შეწყდება. მად მოხდება არა მარტო ინტერნალ განვითარება, ანუ მერე აი ამ ლეგასი ახსენე, ხო? ლეგასიც მისახედია საბოლოო ჯამში. ხო. აი, დავუშვათ, ოკეი, იმ ჯუნიორმა
ძალიან შეაწუხა ეს Copilot-ი პირობითად რა და ეს ზემოთ ვიღაცებმა ეციან, ხო? მე რა ხდება? Code reviews ხო ვიღაცა აკეთებს? ხო მე იმას თავის მენეჯერი Code reviews-საც ხო, ანუ აი მაგალითად წინა კვირას ჰქონდა кейსი, რომ ერთ-ერთ მიმართულებაში გაგვექცა. გაგვექცა, იმიტომ რომ ისეთი აგენტი გამოიყენეს, რომელიც არ უნდა გამოიყენებინათ. და ნუ რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყო, მოკლედ გაგვეპარა რა, ესე ვთქვათ. და ჯუნიორმა რაღაცა დაწერა პროდზე და გატანას ცდილობდა. ცუდი არ არის, ხო? ანუ ეგ მაგარია პირიქით, ანუ რაღაც როგორ თქვა, ვისხებს იჩალიჩა რა. არა, რიცხვი არაფერ შუაში არ არის, ეხლა ვიღაცა ხო code reviews აკეთებს, ხო? ანუ იმ code review-ს რო დახედა, ნუ მიხვდა, რომ ეხლა AI-ის დაწერილია რა. ვაიდ პრობლემა რა არის, Copilot-ი ძალიან ჰაიპებს code review, AI code review-ს. ხო, მანდი იმ code review-ს იმან არ გააკეთებინეს. მაგრამ ნახეთ, აი, მოდი ეხლა მე გეტყვით ჩემს, ხო? საბოლოო ჯამში ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს ვინ დამიწეს. თუ იმ ჯუნიორმა იმდენად ოხერი არის ეგ დალოცილი, რომ ეს აგენტები ისე მაგრად გამოიყენა, code review მოატყუა, X senior-ი მოატყუა, კოდი დადო და პროდუქტი გამომიტანა, რა ვიცი. აკეთლა მან კითხვა არის, ეგ უკვე ის არის, რა ქვია, ჯუნიორია თუ არ არის ჯუნიორი, ხო? ანუ შეიძლება სენიორი აგენტების გამოყენების ნაწილში იყოს, რა ვიცი. თავარია შედეგი, ხო. ეგრეა. ხო, არ ვიცი. მოკლედ, AI-ის შეზღუდვა რამდენმა კომპანიამ სცადა, იმდენჯერ ძალიან შორს წავიდნენ. კი. აუცილებლად. ანუ რასაც ზღუდაო, ყოველთვის ვერ ვითარდება. რასაც შენ პირიქით აძლევს საშუალებას, ერთ-ერთ მაგას ძალიან მნიშვნელოვანი არის data governance და AI governance. ანუ თუ ორგანიზაციაში ეგ არ არის და ხალხი ამას ვერ იაზრებს, ძალიან რთული არის მე. მე ვერ გეტყვით, რომ ეხლა ჩვენ არ ვართ გამოწვევების წინაშე. ძალიან გამოწვევების წინაშე ვართ, იმიტომ რომ კვირაში ერთხელ თუ არა, თვეში ერთხელ რაღაც ახალი აგენტები გამოდის, ხო? ანუ იქ Figma-მ დაამატა, Jira-მ დაამატა, Miro-მ დაამატა. ყველგან არის ეგ AI ხვდები, მაგრამ ორგანიზაციებმა უნდა ისწავლონ, როგორ უნდა მართონ ეგ. კი არ უნდა შეზღუდონ, როგორ უნდა მართონ, იმიტომ რომ თუ შეზღუდვას დააწესებ, მაშინ აზრია ვერ გავითარდება. და შემოსებული ვიღაცები AI-ის გამოიყენებენ და ზემოთ ავიღოთ. კი, რა თქმა უნდა. ანუ გაგეთ აი ნახე unit test-ი ახსენეთ, ხო წეხან. რავი მე თუ სენიორი ვარ, აი რატო უნდა ხარჯო რა მაგას დრო რა, პირობითად ვიცი. არა უნდა ხარჯო. თუ არევიუებ და ზედაპირულად არუდგები, სწორი unit test-ი თუ ავაღოთ, რა თქმა უნდა. ხო, მაგას ვამბობ. მე ახლა სწორზე ვიძახით, კარგზე ვიძახით. ანუ ნახე, მე თუ სენიორი ვარ, დავხარჯე ეგ დრო. იქ გვერდზე AI აგენტები მოკლედ ვასწავლე ჩემ ჭუაზე, ჩემი სტანდარტები ვასწავლე, ჩემი ბიბლიოთეკები, რავი, ჩემი პატერნები და ასე შემდეგ, ხო? ანუ აკრეფოში თუ არის ამბავი მე რატო უნდა ავკრეფო, ეგრე გამოდის ეკითხა რა. თუ მე კოდს დავაწერინები, ზუსტად ისეთ unit-ს, როგორც მე მინდა, ამას მე პასუხისმგებლობით მოვეკიდები, გავტესტავ. ჩვენ ახლა საუბრობთ copy-paste, ხო? ეხლა copy მე მგონი ეგ პრობლემა ადრეც იქნებოდა, თუ მაგ პრობლემას ვაბახ Stack Overflow-დან ვიღაცა წავიდოდა, რაღაცას დააკოპირებს და არ დაუფიქრდება სხვაგან. ეგ მე მგონი ადრეც. ნახე, AI-ის გარეშეც ხო შეგიძლია, რავი. უამრავი Google-ი დასერჩე რაღაცა და რაღაც პატერნებს ამბობზე ჩარა. ანუ შენ თუ მაინდსეტურად ეგრე დგები, ეგ ნიშნავს რომ ვერ ვითარდები, ხო? და ეხლა ჩვენ თუ საუბრობთ ჭეშმარიტ სენიორს, რომელიც რავი, AI-ს რო ეკითხება მინიმუმ ხედავს და ესმის და ასწორებს და ასე შემდეგ, ხო, რავი, გამოიყენოს, რავი. მიზანი ხო არ არის მის საათებში ფულის გადახდა, ხო? მიზანი არის შედეგი. ის ადამიანი შედეგს თუ აღწევს და რავი AI-ს იყენებს, გამოიყენოს პირიქით, ხო? ანუ 5 წელიწადში თქვენ ხვდებით სად მივალთ. ეგ ბოლო 1 წელი არის, აი რაც ხაიპიდან არა. 1 წელიც არ არის, ხო, თებერვალში გამოვიდა პირველი აგენტი. ხო, ნუ აი ალბათ, ხო, 25 წელი არის, როცა ინჟინრების twin-ში ეგ ხაიპი არ არის და რეალობაა, მაგრამ ჯერჯერობით მენეჯერების twin-ში ეგ არის ხაიპი. ხო. 26 წელი ალბათ გარდატეხის პერიოდი იქნება, იმიტომ რომ ეხლა ორი ვიღაცა გამოვიდა ერთმა Google-ში, მეორე, რავი, Amazon-ზე თქვა, რომ 60% კოდი
დეველოპერი აღარ წეს და AI წეს და მორჩა დირექტორები და მენეჯერები იძახიან გაყარეთ დეველოპერები AI მოიყვანეთ, ხდები? კი, იმიტომ რომ მაგას რა პრობლემა აქვს, იცი? ეგ არის დღევანდელი ხაიპი. ანუ კომპანიები ფუშავენ AI-ს იმის იმედად, რომ აღარ დამჭირდება ხალხი, ხდები? მაგრამ აი შემდეგი წელი იქნება იმის გადააზრება, რომ AI არ არის ის, რომ ვიღაცა ჩაანაცვლოს ამ პირიქით AI-ს და დაიხმაროს ასისტენტი განავითაროს, ხდები? თუმცა ძალიან ბევრი სტარტაპი კომპანია, რომელიც ძალიან მაღალ დონეზე იყენებენ ამ AI-ს, მაგრამ მანდაც ადამიანია, ხო, ყველა ვარიანტში და ის სენიორი უბრალოდ გარემო ეკოსისტემას ქმნის ამ პროდუქტის გარშემო და რავი, ახლა system design-ს ათლევინებს ვიღაცას, ამას ვიღაცას, დავალებას ამას, დოკუმენტ. აი მაგალითს გეტყვი, მთელი ცხოვრება მეზიზღებოდა დოკუმენტის წერა. readme-ს რო ვეძახი დღეს, ხო, ახლა ჩვენთან კულტურა გვიან შემოვიდა, ხა უცხოეთში ეგ კულტურა მუდმივად არის, ანუ დეველოპერი იქნები თუ ინფრას ტიპი იქნები, რა ცვლილებას აკეთებ, უნდა აღწერო. რა არის ახალი, რა დაიფიქსა, რა შედეგია და ასე შემდეგ. აი ყოველთვის მეზიზღებოდა მაგის კეთება, როცა ინჟინერად ვიყავი, ხო? დღეს როგორ უნდა აუგზავნო ინჟინერს, რომელსაც ზუსტად ვიცი, რომ იმასაც ეზიზღება მაგის კეთება. და არ უთხრა, რომ Python-ის, რავის, შენს დაწერილი სკრიპტი ახლა აჭამე ამას და იმან დაგიწეროს readme. ან ყველა ვარიანტში ხო ის წაიკითხავს ამას, ამ readme-ს. მეორე კიდე სხვაც ხო წაიკითხავს. სხვამაც თუ წაიკითხა და გამოიყენა, ესე იგი მუშაა რა. უნდა გადაიკითხოს ოღონდ რა. მორჩა რა. ხო, მან დაი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა, რომ რაღაც როგორი ენთუზიაზმით აკეთებ და აკონტროლებ თუ რა. დღეს ნებისმიერ ანუ readme ძალიან ბევრი readme-ს ვაწერინებ და მე open source ძალიან ხშირად იმას ვაკეთებ და ანუ readme-ს რომ მიწერს, აი 80% მაინც მე უნდა წახვიდე, იმ ძალიან overreaction-ს აკეთებს. ემოჯიები ვერ ვიტან. ხო, და აი უნდა წახვიდე და ასუფთავ, იმიტომ რომ ანუ იმდენ ინფორმაციას წერს. ახლა შენ რო გითხო, მაგდ ინფორმაცია არ გჭირდება რა, იმის გასაგება და უნდა თქვენ ხელით readme არ დამიწერია, ორი წერია ალბათ, ანუ უეჭველი იმას უნდა დავაწერო და მე მაგას ჩემთვის გავაშალაშინებ. კაი, ჩვენ ჯუნიორები და დამწყებები გვეჭხუბებიან ხოლმე ძირითადად და ჩვენთან პრეტენზია აქვს იმის რომ ჩვენ თქვენო სტუმრებსო მოგყავთო ძალიან გამოსტილი სტუმრებიო და ეკითხებითო იმათმა როგორ დაიწყესო რა და ისინი ყვებიანო 25 წლის წინამდე ამბობსო ჩვენ გვაინტერესებსო ეხლა როგორ დავიწყოთო ამ დროშიო რა და ერთმა პირდაპირ ფიდბექი მოგცა რომ შემდეგ სტუმარსო იქნება უკითხოთო რომ კითხვა შეადგენს შემდეგს რომ ანუ ეხლა რა შენი აზრით როგორ უნდა მოხდეს ჯუნიორი ანუ წარმადი როგორ უნდა გახდესა და ბაზარზე როგორ უნდა გაყიდოს თავი რა დღევანდელ პირობებში ამ AI-ს და ყველაფერი გავითვალისწინოთ. ხო, მე როგორც ვგონია მასე ვიყავ. კი, მე გამთავრე. მე შვილები მყავს და მაგათაც მსგავსი გამოწვევები ქონდა და უფროს აღარ აქვს, მაგრამ შუათანას ექნება რა, უახლოეს შუათანა რამდენი წელსაა? 16-ის. მე მგონია რომ თვით განვითარება და თვით სწავლა არის კი მაგ შემთხვევაში და დისციპლინა რა. ანუ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მინახია, რომელიც ვიღაცამ ურჩია ან რაღაცა უთხრა და რაღაც ნაბიჯებს აკეთებს და არ გამოუვიდა რა, ვერ დასაქმდა ეს დავარქვა და მე როგორ თქვა, ხელებს იშვებს და აღარ აგრძელებს რა, მაგრამ მან თავარი არის აი როგორ გითხრა, კოდალასავით გააგრძელო ერთი და იგივე კეთება. ერთი და იგივეში გულისხმობ იმას, რომ ერთია რომ შენ განვითარდე, მეორეა ეცადო თავის თავი გამოაჩინო, გამოხვიდე სხვადასხვა, არ ვიცი, ღონისძიებებზე. ძალიან ბევრი ხალხი მინახია, რომელიც ძალიან ჭკვიანია და ძალიან ჩუმი არის რა. მე კითხულობენ, რავი, ჩვენ რატო ვერ ვსაქმნებით, არ გიცნობთ. მეორე არის ნახე ხო, არ გიცნობ რა, ანუ მაგალითად მე დამსაქმებელი ვარ, ხო, ანუ როგორ უნდა გავიგო აი მაგალითად, რავი, 400 კაცი იზის დარბაზში, ხო, ანუ როგორ უნდა გავიგო 400 კაციდან ვინ არის ისეთი რა, როგორ თქვა? ჩალდომებული, ჩალიჩი და ხო, ხმა მოიღე რა, ანუ მინიმუმ ხმა მოიღე. დასვი კითხვა. ვიღაცებს ეკამათე. ვიღაცა ეკამათე, შენი აზრი გაიტანე. ამით მე ხალხი გიყურებს რა, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი და დღესაც ჩვენც რო დავდივართ სხვადასხვა კომუნებს მხარდაჭერას
ცხადებ და გავდივართ სხვადასხვა ივენთებზე და ღონისძიებებზე, ყოველ ჯერზე ყოველთვის უყურებთ ეგეთ ხალხს. ანუ ძალიან რთულია მე ეგ პასუხისმგებლობა გადის ჩვენზე, რომ აი ნუ ეგეთი ტიპი არა ვარ. შენ თუ არ ხარ ეგეთი მე რა ვქნა? ჩემი რა. ანუ მე ხო DNK ტესტს ხო ვერ ჩაგიტარებ, ან ყველას ხო არ ჩავუტარებ. არის TBC აკადემია ერთ-ერთი, რომელშიც ძალიან დიდი flow შემოდის ჩვენთან ჯუნიორების, რომლებიც იწყებენ იქ და მერე საქმდებიან, თქვა TBC-ში. რამდენი საქმდება ხოლმე როგორც ეს რამე სტატისტიკა არსებობს პროცენტულობა ან რაღაც? რამდენი საქმდება? 15-დან 20-მდე. ციფრები, ხო. 15-დან 20-მდე საქმდება. არის მიმართულებები, რომლებიც უფრო დიდია, ეგ ციფრი, არის მიმართულებები, სადაც უფრო ნაკლები ციფრია. ამის ძმა სწავლობს და მაგით დაინტერესდა ჩემი როგორც წესი არის, მე ვიძახი TBC-ზე. ანუ TBC-ს გარდა შვილობილები, TBC-ის შვილობილები და TBC-ის გარდა საერთოდ სხვა კომპანიებიც, ხო? ანუ რავი, თუ აქეთ არ არის, თქვათ, ვაკანტური ადგილები, სხვა კომპანიებშიც არის, ხო? და მე კიდე TBC აკადემია ძალიან დიდ ხარისხს დებს და ცდილობს, რომ მენტორებზე ძალიან დიდი ყურადღება გაამახვილოს მათ უნარებზე, ანუ როგორ ასწავლიან, რას ასწავლიან, რამდენად მიყვებიან როგორც მენტორები, იმიტომ რომ ერთია სწავლა, მეორე მენტორშიპი, ხო? ანუ ვიღაცა თქვათ YouTube-ზე უკეთესად სწავლობს, ვიღაცა Udemy-ზე უკეთესად კითხულობს, ხო? პირობითად ვიძახი და ანუ მოკლედ წამალი მე ესე ვიტყოდი რა, თავი უნდა ეცადო გაყიდო და არ დაეზარო ერთია და მეორეა არ ჩამოუშვა ხელები რა, ანუ არ გამოგივიდა მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეათე. ანუ არ დაელოდო რაღაც სასწაულს რო გამოჩნდება. ისე არ არის, რომ ახლა ვიჯდები და რავი, რაღაც აკადემიას გავილი, ან რაღაც კურსს გავილი და ვიღაცა მოვა სახში წამოდის რა, ანუ შენზეა პასუხისმგებლობა იმ ნაწილში, რომ სადღაცა აქვე დავამატებ მეც, რადგან ამ კითხვებს გავჩერდით, რომ ძირითადად მე ჯუნიორებს შევხედავ ხოლმე იმ პრობლემას, რომ აი ამ პირველი სამსხურის დაწყებას უყურებენ ხოლმე ძალიან აკადემიურ დონეს. ანუ აკადემიურ დონეზე რაც გულისხმობ რა. ვიღაცამ დაწერა, რომ უნდა ისწავლო ეს და მერე всё. მერე უკვე უნდა ეძებო სამსახური. და მე რა ხდება? ამას ისწავლის, სადაც GitHub-ზე რაღაცებს დადებს. მაგრამ მერე რო აგრძელებს ამ პროცესს, 2 წელი შეიძლება სამსხური ეძებოს. მაგრამ ეს ანუ არ განავითარებს ამ წონას რა. ზოგს მან რა აქვს, იცი, ბოდიში გაწყვეტინებ, ზოგს ეშინია. კახას უეხვეწეთ, რომ შენთვის CV გამოეგზავნო. ხო და კახას მაგალითს მოვიყვან ზუსტად. ხო, იგონა მეთქო. ხო და არანუ ვითარებს ამას, აქ ჩერდება. ხო და აქ რო ეძებ ვიღაცას უთხარი კიდევ იმას, აქ რო ეძებ სამსხურს და სამსხური არ არის, იქ ნუ ჩერდები კაცო. ეს აიღე საიდჯობად. სამსხურის ძებნა, მაგრამ იქ განვითარდი რა, გააგრძელე, ბევრი წაკითხე. და რაც შეეხება კახას, ეხ გასაუბრებელი ჩაუტარეთ. community member-ია ჩვენი. ჩვენი ერთ-ერთი მეგობარია, community member-ია, გასაუბრებელი ჩაუტარეთ და ნახე რა იყო, მოყვები რა არ არის დასამალი. ძირითადად ვეკითხებოდი ხოლმე სხვა ადამიანებს, ვისაც არ ვიცნობდი ახლოს, მე მაინტერესებდა გამეგო ენთუზიასტი ტიპები იყვნენ თუ არა. აქედან გამომდინარე ვეკითხებოდი ხოლმე რაღაცა ძალიან low level კითხვას. აი .NET-ში მაგალითად რაც მახსოვდა, ახლა მე 2018 .NET-ზე არ მწერია. რაც მახსოვდა, ხო ვეკითხებოდი ძალიან low level კითხვას, აი რაღაც ძალიან ისეც რა. და ჩემი მეგობარი თანამშრომელი მეკითხა, ბიჭო, ეგას რატო ეკითხებიო, რაში გვაინტერესებს? ანუ დიდად ვერ ჩვენ ხა, იგი იცის თუ არა, დიდად არ მოინტერესებსო რა. ჩვენთან რაც აგასკეთებ, მაინც გაგეთებს და მე მაგით ვეკითხებოდი ტექნიკურად შეიძლება თუ არა, მაგ კითხვით, ანუ რა კითხვის პასუხს რო გამცემდა, მაგით დაახლოებით ხვდებოდი ეს ტიპი რაღაც ენთუზიასტი იყო თუ არა, ცალკე რაღაცებს არჩევდა თუ არა რა და კახაზე გავკითხე. და ჩემი თანამშრომელი მოვიდნენ, შენ მე მგონია მაგასთან უწყობ საქმეს, რატო არ გითხება და ბიჭო, მაგას ისედაც ვიცი რა, community member-ია, აი ლაპარაკობს, ვიღაცებს ეკამათება. ისედაც ვიცი და რაღაცში მჭირდება რა ეკითხვა და უსვა. ისედაც ვიცი რომ ეგ ჩემთან მობჭიჭკული აქვს, რომ ანუ ეგეთი ტიპია რა და მე კიდე რაც შეეხება ტექნიკურს, ანუ ისეთი რაღაცეებზე, ანუ ისეთ რაღაცეები იცის და ისეთ რაღაცეებზე შეუძლია საუბარი. რაც მაგალითად აი მე მაგალითად ჯუნიორს არ მოვთხოვდი. ეგ ხო იმაზე მეტყოლებს, რომ პროსტა ტიპი ტიპს არ ეზარება, ანუ და რავი, სამსხური არ ჩანს, მაგრამ მაინც ანუ სამსხური არ ჩანს, ეგ რატომ უნდა გაჩერებდეს რა, განვითარებისთვის. ხო და მე კიდე სანამ შენთან მოვიდოდა გასაუბრებაზე დავურეკე და უთხარი, ხო იცი რა როჟა მეთქი, რას კითხავს მეთქი და გავატრენი იგე წინასწარი ჩაუტარე. არ მიკითხე ეგეთ რაღაცებს, ვიცოდი რა ისედაც და
ჩემი რჩევა იქნება ყველასთვის, რომ ანუ მაგ დროს რო ეძებ სამსხურს, ნუ ჩერდებით რა, ანუ განვითარდი რა. მე ესე ვიტყოდი, აი ყველა ახალგაზრდას ვინც გვისმენს, ვისაც უნდა დაწყება მაგ მიმართულებაში, ორი რამე არის რა. კარგად არ ესმით ამ ახალგაზრდებს, რომ რაღაცის მისაღწევად რაღაც უნდა გაწირო. ეგ არის key ამ ყველაფერში რა და შენ თუ მე მესმის რომ ყველას ფინანსური მდგომარეობა სხვადასხვა აქვს რა, მაგრამ ეხლა მე იმ თაობიდან ვარ, სადაც ყველას ძიმედ ქონდა საქმე, უმრავლესობას და ამიტომ ნახე ფოკუსი თუ ადამიანმა გააკეთა ფოკუსი სამსახურის ძებნაზე, ვერასოდეს შედეგს ვერ მიაღწევს. თუ ადამიანმა გააკეთა ფოკუსი განვითარებაზე, სამსახური თვითონ იპოვის მას, დამიჯერე, ადრე თუ გვიან ყოველჯერზე იპოვს. თუ ადამიანი განვითარდა, ხო, აი მარტივი გეტყვი, მეც ხო ეხლა ჯუნიორებთან გასაუბრება დიდი ხანი არ მქონია, მაგრამ რა მე თუ დავინახე ადამიანში, ვერ დავინახე პოტენციალი მისი ზრდის, ხო? ძირითად შემთხვევაში არ მჭირდება ეგ ადამიანი რა. შეიძლება დღეს დავინახო მე პოტენციალი და დღეს რაღაცები აკლდეს, ამას ავიყვან ვიდრე ადამიანს, რომელიც მოვიდა რაღაცა გამზადებული ბაზით, მაგრამ ვერ დავინახე რომ განვითარება ამას მოყვება. იმიტომ რომ შენ თუ ეძებ ტარგეტირებულად სამსახურს, მან ვერ განვითარდები. გამორიცხულია რომ განვითარდე, მაგრამ შენ თუ მაინდსეტურად ჩაგიჯდა რომ შენ თვითონ თავის თავზე ზრუნავ რომ განვითარდე, სამსახური გიპოვის უეჭველი, ადრე თუ გვიან რა. ეგ არის აი რაც მგონია. მეც ეგრე მგონია და სხვანაირადაც არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მე მაგდენი განათლება და გამოცდილება არ მაქვს, რომ სხვა რამე ვინმეს ურჩიო რა. იმიტომ რომ ბევრი მინახავს ახალგაზრდა, რომელიც გადიოდა ტესტებს გადასარევად, არ ვიცი, შედეგებს დებდა, გასაუბრებაზე ბრწყინავდა, მაგრამ საქმეში როგორც კი რამე ახალი, მან სხვა ახალგაზრდა ბავშვი, რომელსაც ეგ არ ქონდა თავიდან, მაგრამ ქონდა ჟილკას რო ეძახიან, აი გადაასწრო 10 თავით და გაფრინდა. ეგეთი ძალიან ბევრი მინახავს. მეც მაგას მივყვები, რომ სადაც არის მონდომება და სადაც რაღაცები გაინტერესებს, მე არ მახსოვს რა. მე ზოგადად არ მესმის ბოდიში, აი ზოგადად არ მესმის ახალგაზრდა თაობა რატო არ იღებს ამ პასუხგებლობას. მე მესმის რომ რა ქვია მილენიალები, ჩვენ მილენიალები ჩვენ რა ქვია იმათ ჯენზი და რაღაცა. გავიგე შენ რომ ჯენზი ხარ, მე არა ვარ ჯენზი. ანუ ისწავლე რა. ხვდები ანუ მე რატომ აკისრებ შენ თაობის პასუხგებლობას, ხო? რა ვქნა რომ ჯენზი ხარ? რა ვქნა ახლა შენ ჯენზი ხარ? რავი, თუ ბეიონსე იყავი, მაგრამ ნახე კიდევ ერთხელ ვიძახი. რა უნდა ვქნა, რომ დავსაქმდე? აი კიდევ ერთხელ გეუბნები, მანახე რომელიმე დღეს ოდნავ წარმატებული ადამიანი, რომელიც ფიქრობს იმაზე, მანახე რა უნდა ვქნა, რომ რაღაცა ვისწავლო. აბსოლუტურად. ვინმე არის ეგეთი? რავი ტიპი ჯდება და თვითონ სწავლობს. ეგერთი, მეორე კიდე, როგორ უნდა დავწუნდე მე იმაში, რომ ამ ადამიანს ეს საქმე ევასება. შენ თუ საქმე არ გევასება, როგორ უნდა იყოს შენ მაგარი, მან ვერ ხვდები. მეპურე იქნები, მეხანიკოსი იქნები თუ ელექტრიკოსი, პირველ რიგში საქმე უნდა გევასებოდეს და ესენი თავიდანვე ფიქრობენ მონეტიზაციაზე ფიქრობენ. ზუსტად. მონეტიზაცია დროს ჭირდება მაგას, შეეშვი მონეტიზაციაზე ნუ ფიქრო. კიდევ ერთხელ ვიმეორე, ყველას თავისი ფინანსური მდგომარეობა აქვს, მესმის კარგად, მაგრამ როცა ვიძახით ლონგრანზე, მე ახლა არ ვსაუბრობ, რომ დღეს ჭია დავიკმაყოფილე 700 ლარი ავიღე. მაგაზე არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ, რომ ლონგრანზე ტიპი რო განვითარდეს, მან მონეტიზაციაზე ფიქს როგორც კი იწვევს, მანდვე ერხება ტიპი. მანდვე ერხება რა, იმდენი მყავს ნანახი, რაღაცა ფინანსურ ზღვარს მიაღწევენ და მანდ მოხდა მაგისი განვითარება, პოტენციალი, ყველაფერი მანდ მოხდა. ხვდები? მაგითო ვიძახი, შენ თუ გინდა ამ დარგში იყო წარმატებული, ორი რამე უნდა გესმოდეს. უნდა გესმოდეს, რომ უნდა გაწირო. შენ თუ ეხლა დისკოტეკაზე მიდიხარ და გეზარება ზედმეტი 1 საათი წაიკითხო და ვიღაცასთან, რავი, ჩემნაირ სტუმარს თუ რას მეძახ სტუმარს, ხო? იმას ეკითხები YouTube-ზე, ერთი კითხე რა უნდა ვკნაო. ბიჭო, რავი, მე რა უნდა გქნა, შენ უნდა ქნა. მე რაც საკეთებელი მე ვქენი უკვე. არის ციგნები და იხარე თავში. ციგნი წადი და რავი, ეხლა იმის საშუალება რომ მქონდეს ჩავირტყა და ვისწავლო,
მაგას ვამბობ ზუსტად რა, ანუ მე იმის დამატება მინდოდა კიდე რომ ბიჭო როცა მაგალითად ჯუნიორი ხარ ხო, ანუ აუცილებლად ასევე შეხედე იმის მიუხედავად რომ წახვიდე რაღაცები ისწავლო, აუცილებლად შეხედო ანუ ლანდშაფტს. შენ თუ დღეს თბილისში ხარ და შენი მიზანი არის აქ დაიწყო მუშაობა და სიზეს სწავლობ რაღაცებს და რასზე და იმაზე გოუზე ხო? დიდი ალბათობით სამსხურს ვერ დაიწყებ და ეგ არ უნდა გაგიკვირდეს რა. ამიტომაც თუ მაშინ მიზანი შეცვალე და ტრაექტორია აიღე უცხოეთისკენ. აქ რატო ეძებ სამსხურს მაგი და მე ამბობ მე მაგრამ ეგ ძნელია და რასტეკი ვისწავლო, ანუ რა ძალიან ბევრი რასტეკი ვისწავლო რომ დავსაქმნებ. ბიჭო მე ანუ რასტეკი უნდა ისწავლო, რავი, შედი LinkedIn-ზე, გადახედე საქართველოში ვინ არის, ესე ვთქვათ, მანდატორი კომპანიები, ვინც ძირითადად დეველოპერები არიან, ნახე იმათი სტეკი და მიხვდები რა სტეკი უნდა ისწავლო. და მაგასაც არ მესმის რა, ანუ მე ვერც ერთ სტეკს ვერ ვისწავლე მარტო იმიტომ რომ დავსაქმნე და ვიღაცამ ფული გადამიხადოს. თუ არ მევასება, აი ხა .NET-ი არ მევასება, არ მომკალე, არ შემილია ძმო, რა ვქნა, ჩემი მე ვარ ინდივიდი და всё, ისევე როგორც რავი, მაგრამ JavaScript-ი არ მევასება. არც ვასტი არ მევასება. ვერ ვისწავლი რა მაგას რა და ამიტომ ანუ რაც გევასება, ანუ ის სტეკს იმით კი ნუ არჩევ, რითი დასაქმდები. სტეკი იმით არჩიე, რაც გევასება. რო გევასება, იმას კარგად ისწავლი, ჩაყვები და იციღმისეულად ისწავლი და მოხვდები. მოკლედ, ამაზე ბევრი რო არ გავაგრძელოთ, იური, რადგან უკვე ბოლოსკენ მივდივართ, ეგეთი ჩვევა გვაქვს ჩვენ, წესი, რომ ეკითხებით ხოლმე ადამიანებს რაღაცა, რავი, 3 რესურსი გითხარი, რაც გაგისწორდება, რომ ხალხს უთხრა, რავი, წაიკითხე უყურეა და ამ ბოლოს გადავედით 3 რჩევაზე რა. თუინა 2 იყოს, თუინა 1, აი, რაც გინდა შენ რომ, აი, რავი, საზოგადოებას მაყურებელს უთხრა, რომ ნებისმიერ რაღაცა თუ გინდა ფილმი იყოს რა რაც გაგიწოდა ჩვენ ახლა იმ განვითარებიდან გადმოვიდით აქ ხო მithumedes ახალგაზრდები კითხულობდნენ და ალბათ ცოტათი ემოციურად კი მომივიდა მსგავს კითხვებს ძალიან ხშირად მესმის და ეს სწავლა განათლება ზოგადად ისეთია რა ძიმე თემა მე ალბათ ურჩევდი 3 რამეს ეს არის კაფიოდ ჩამოაყალიბო მიზანი რა გაქვს. ანუ ეგ არის ალბათ პირველი, რაც ყველაზე დიდ შედეგს მოგცემს. და მეორე არის ყოველ დღე რო გაიღვიძე, უნდა დაფიქრდე რა გააკეთე იმისათვის, რომ იმ მიზანს მიაღწიო და აი ამ ყველაფერს კრავს დისციპლინა რა. ანუ თუ დისციპლინა ადამიანმა შეძლო ნებისმიერი საგანი იქნება ეს ტექის გარეთაც ხო ანუ თუ დისციპლინა ადამიანმა ჩამოაყალიბა, ყველა ვარიანტში იმ მიზანს მიაღწევს აუცილებლად. ვიღაცა მიაღწევს, რავი, 1 წელიწადში, ვიღაცა 1 თვეში, ვიღაცა 3 თვეში, მაგრამ თავარია დისციპლინა რა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა მეგობრებო, ეს იყო დევთერაპის 21 ეპიზოდი და ძალიან გთხოვთ, აი მღილაკს დააჭირეთ YouTube-ზე. რომ მეტი ლაიქი გქონდეს და subscribe-ეთ. თუ გამოწერილი არ გყავართ, გამოგვიწერეთ და დიდი მადლობა იური შენ. მადლობა იურის. მოკლედ მეგობრებო, დღეს არის ნოემბრის ბოლო ეპიზოდი. აქედან გამომდინარე, როგორც შეგვიძლია ყოველთვის ბოლოს ჩვენ გავათამაშებთ ჩვენს giveaways, რომელიც პრიზიც არის JetBrains-ის ერთწლიანი ლიცენზია. იმისთვის ვისაც არ მიგიღეთ მოწოდება, გინდა და შემდეგი თვიდან იყოთ, უბრალოდ გამოგვიწერეთ Instagram-ის პეიჯზე და მეტი არაფერი არის საჭირო. იმისთვის რომ გამოვავლინოთ ჩვენი გამარჯვებული ყოველთვის ბოლოს ესეთი სახის ვიდეოს ჩავწერთ და თქვენს თვალწინ გადავიღებთ ამ პროცესს როგორ გამოვავლინოთ ამ გამარჯვებულს. ამ ეტაპისთვის მოვიფიქრეთ ესეთი რაღაც რომ ამოვიღეთ უბრალოდ Instagram-ის ყველა username-ი, გამოვიყენეთ ესეთი საიტი არის Wheel of Names, ჩავაგდეთ ყველა username-ი და უბრალოდ დავატრიალებთ ამ roles და რაც ამოვა, იმას გადავცემთ უკვე გამარჯვებულს. ამ წამს არის 280 ფოლოვერი და ხო რა 280-ში თუ ამოხვედრით, შესანიშნავი იღბალი ხომ 280-ია კი. აი, მოკლედ ნახოთ ვინ გაიმარჯვა ნოემბერში. ლუკა გულე. გილოცა ლუკა. წარმატებები და თუ შენ არ გამოიყენებ, მე შენ მეგობას მაინც მიეცო გამოიყენო.